დღემშვიდობის თქვენ დღის სტუმარს უყურებთ მე თათა ჩიკვილაძე ვარ. ირაკლი ღარიბაშვილი უკვე წარდგენილია პრემიერად და ამტკიცებს მას პარლამენტი ორგზის თუ ჩააგდებენ და იქნება ვადამდელი არჩევნები. რა გზას აირჩევს ქართული ოცნება წავა ძალადობისაკენ თუ დათმობს. დასავლეთიდან უკვე გაისმა გზავნილების სანქციებზე და თუ კი იმ შემთხვევაში ხელისუფლება უკან არ დაიხევს სიტუაციის დამშვიდებისათვის საქართველოში ბნელა. მაგალითის მიმცემი საქართველოს 90-იანების ტურბულენტობას უბრუნდება. პოლარიზაცია კი მას აძლევს ხელს, ვისაც არ სურს მშვიდობა და დემოკრატია. ეს არის სწორედ ის გზავნილები, რომელიც დასავლეთიდან მოდის. გაიზრდება თუ არა წნეხი მოკავშირეებისაგან და რა უნდა ქნას ამ კრიზისში ოპოზიციამ, რომლის ლიდერის დაკავების მოლოდინშია. და იმ ფონზე, როცა ჩვენ ახლა ამაზე ვსაუბრობთ, ხელისუფლება ძალადობს აქტივისტებზე, რომლებმაც დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე გადაწყვიტეს ერთი უწყინარი კარავი ჩაედგათ რუსთაველის გამზირზე. ამიტომ ვაგრძელებთ საუბარს ქართული ოცნების გადაადგილებებზე, რას ნიშნავს ღარიბაშვილის გაპრემიერება, ვინ გაყვება გიორგი გახარიას. შედგება თუ არა მოლაპარაკებები ელჩების თანამონაწილეობით ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის და რა შემთხვევაში მოხდება ეს. ჩვენი სტუმრები ამ თემებზე პოლიტიკოსები, ოპოზიციიდან და სამოქალაქო აქტივისტები იქნებიან. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენთან ერთად არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ნიკა უბოლაძე. ნიკა, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. დღეს ნაციონალურ მოძრაობამ გავრცელა განცხადება, ჩვენ მოვისმინეთ ჩვენს მაყურებელთან ერთად დავით ბაქრაძის ბრიფინგიც იმის თაობაზე, როგორ არ უნდა მოიცეს ხელისუფლება და თქვენ მოუწოდეთ ხელისუფლებას, რომ იქ სადაც ადამიანების ფიზიკურად იცავენ საკუთარ მომავალს, შტურმით არ უნდა აიღოს ხელისუფლებამ. რატომ გახდა ამ განცხადების გაკეთება დღეს კიდევ ერთხელ საჭირო? რამე ინფორმაცია ხო არ გაქვთ, რომ ხელისუფლება აპირებს შტურმით აიღოს სწორედ ნაციონალური მოძრაობის ოფისი, სადაც მთლიანი ოპოზიცია არის შეკრებილი? მივესალმები მაყურებელს. ესეთ ფაქტის წინაშე ვდგავართ. ესაა ის რეალობა, რაც შემოგთავაზა დღეს ხელისუფლებამ. მინდა ვთქვა, რომ რა ხდება დღეს? დღეს ხდება ის, რომ სამწუხაროდ გვაქვს ძალიან ფართო მასშტაბიანი სამოქალაქო დაპირისპირება. შეიძლება ეს დაპირისპირება არის საწყის ეტაპზე, მაგრამ ეს დაპირისპირება არსებობს. დღეს ნაციონალური მოძრაობის ოფისში არ არის მხოლოდ ნიკა მელია, არ არის მხოლოდ ის რამდენიმე ასეული ადამიანი, ვინც იქ არის და ვინც იცავს მას, ანუ იცავს ამით თავისუფლების იდეას და იცავს ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრების შანსს. უკაცრავად ნიკა გაგაწყვეტინებს, მაგრამ მაყურებელს რომ აუხსნათ ახლა პირდაპირ ეთერში სწორედ იმ კადრებს ხედავთ რუსთაველის გამზირიდან, სადაც სამოქალაქო აქტივისტები მოძრაობა საქართველოსათვის ცდილობდნენ, რომ რუსთაველის გამზირზე ის კარავი დაედგათ, რომელიც პარლამენტის უკან უკვე რამდენიმე თვეა არჩევნების ჩატარების შემდეგ ტარდება. ჩვენ ვხედავთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელ ლევან ხაბეიშვილსაც, რომელიც როგორც ჩანს შეუერთდა და აქციას მოусმინოთ მას რას ამბობს. მოქალაქეს კონსტიტუციით მინიჭებული უფლება იმის შეზღუდვის უფლება არ აქვს არავის. მათ შორის არც იმას, რა ქვია, პოლიციაში გადაცმულ კრიმინალებს, იმიტომ რომ მოპარვა კარვის არ შეიძლება. თქვენც ახლა ჩვენ რა ვიცი, ავალთ ჩამოვიდათ კარავს, გრებავთ, აქ იყავით? კაი, გასაგებია გავუშვათ ეს ადამიანები და ჩამოვიდათ ერთ წუთში. დაგვიშვით. გიორგი გახარიას. ამ სიტუაციაში ხელის აფარებაზე მელაპარაკე. მოკლედ, ჩვენ ველოდებით, როდის ჩამოიტანენ თბილისის პარლამენტის შენობის უკანა მხარიდან ცენტრალურ გამზირზე კარავს. მოძრაობა საქართველოსათვის შეუერთდა ლევან ხაბეიშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და იქამდე სანამ კარავს ჩამოიტანენ და როგორც ჩანს კიდე გვექნება პოლიციასთან შეხლა-შემოხლა, იმ პოლიციასთან, რომელმაც ცოტა ხნის წინ კარავი მოპარა აქტივისტებს. ვაგრძელებთ საუბარს ნიკა უბოლაძესთან ერთად. თქვენ ამბობდით, რომ ნაციონალური მოძრაობის ოფისში არ იცავენ მხოლოდ ნიკა მელიას, არამედ და თუ შეიძლება რომ გააგრძელოთ. კი ბატონო, გავაგრძელებ, უბრალოდ ეს რაც ხდება ეხლა რუსთაველის გამზირზე არის კომიკური დიქტატურის მოდელირება. ჯამში ეს არის კობახიძის დიქტატურა და ღარიბაშვილის დიქტატურა არ გაიშვა არსად. არიან კომიკური ფიგურები, არავის არ ეშინია მათი, მათ ადამიანები უფრო იცინიან, ვიდრე ეშინიათ და ასე რომ ეს მოდელირებას თუ თავს დაანებებენ, რომ დიქტატორები არიან, კარგი იქნება, არ გამოდის მათგან დიქტატორი და არ გამოვა მათგან დიქტატორი. ეგაა სულ. რაც მინდა ღარიბაშვილზე და კობახიძეზე ვთქვა, ესეთი ორი თანაბარი წონის კომიკური ფიგურა. კი, ნაციონალური მოძრაობის ოფისში
არ არის მხოლოდ ნიკამელია და არ იცავენ მხოლოდ ნიკამელიას. იქ იცავენ ნორმალურ ცხოვრებაში, ნორმალურ საქართველოში ცხოვრების შანსს. და ეს არის ფართომასშტაბიანი სამოქალაქო დაპირისპირება სამწუხაროდ, რასაც ხელისუფლება გვთავაზობს ჩვენ. იმიტომ რომ 1,200,000 ადამიანი, 1,200,000 ადამიანი, ვისაც წარმოადგენს ოპოზიცია. ამ 1,200,000 ადამიანის განწყობა არის იმ ოფისში. წარმოდგენილი. რამდენიმე ასეული ადამიანი დგას, მაგრამ მათ უკან დგას 1,200,000 ადამიანი მინიმუმ თამარ ჟვანიას დათვლებით. იქ დგას ოპოზიციის ყველა წარმომადგენელი, ვინც ფიზიკურად იცავს და დაიცავს ნიკამელიას, რომ დაიცვას ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრების შანსი. იქ დგას ყველა და ჩვენ იქ ფიზიკურად დავიცავთ ნიკამელიას, იმიტომ რომ ამით დავიცავთ საქართველოს. ეს ერთი. მეორეს მხრივ ყოველთვის მიჩნდება კითხვა, როცა თქვენ ოპოზიციონერები ამბობთ, რომ ფიზიკურად დაიცავთ ნიკამელიას, სახელმწიფო თუ გადაწყვეტს, ძალას გამოიყენებს და ფიზიკურ ხელს შეიძლება ხო რომ ძალით მოერიოს, რობოკოპები ვნახეთ ჩვენ რამდენიმე დღის წინ, წყლის ჭავლის მანქანები და ასე შემდეგ. აი ეს როგორ ხედავთ ამას, რომ აი როგორ როდესაც მელიამ გადაწყვიტა, რომ რადგან ის არის ბოლომდე მართალი, ის ყოფილიყო ამ ბრძოლაში ბოლომდე თავგანწირული, როდესაც გვეუბნებოდნენ, რომ რა გეგმა გაქვთ, ჩვენი გეგმა იყო ეს, რომ ვართ ბოლომდე მართლები და ჩვენ რა გეგმა უნდა გქონდეს, მართლები ვართ. ჩვენი გეგმა იყო, რომ მართლები ყოფილიყავით, ვიყავით მართლები და აღმოჩნდით მართლები, იმიტომ რომ როდესაც ვამბობდით, რომ მართლები ვართ, არ გადავიხდით და ვერც დაგვიჭერთ, აღმოჩნდით მართლები და ვერც დაგვიჭირეს. ამ სიმართლემ გააბრუნა გახარია უკან და არა რამდენიმე ათეულმა ადამიანმა, ხო, ჯამში თუ ასეულმა, რომელიც იმ ოფისში იყო. იმან გააბრუნა გახარია უკან და გადააყენა თანამდებობიდან, რომ იმ ოფისში წარმოდგენილი არის მათივე დათვლებით, ხელისუფლების დათვლებით, საზოგადოების ნახევარზე ბევრად მეტი ადამიანის განწყობა. იქ დაახლოებით საზოგადოების 60-70% მინიმუმ გულშემატკივრობს იმას, რომ მელია ვერ დაიჭირონ და არ დაიჭირონ. არის თუ არა ეს სამოქალაქო დაპირისპირების ძალიან ფართომასშტაბიანი სიტუაცია? არის, რა თქმა უნდა. ჩვენ უნდა გამოვიდეთ ამ სამოქალაქო დაპირისპირებიდან და ეს შევთავაზეთ დღეს ხელისუფლებას. თუმცა არავინ გაიგოს, რომ რაღაც ერთი ოფისია და სადაც თურმე რაღაცა სამართლებრივად რაღაცა სიტუაცია მეც არაფერი არ მარტივია დღეს ქვეყანაში სიტუაცია. არსებობს ერთი ოფისი, არსებობს ერთი შენობა, ამ შენობაში არის ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, ამ ოპოზიციური პარტიების უკან არის 1,200,000 ადამიანი ხელისუფლების დათვლით, მაშინ როცა თავიანთი დათვლით თავად 800,000 ადამიანი უჭერთ ხარს მაქსიმუმ, ანუ გაცილებით მეტი ვართ, უფრო მეტი ვართ, მნიშვნელოვნად მეტი ვართ ხელისუფლების დათვლით. და უცებად კითხავდათ ეხა ან ოპონენტი რო გეშდეთ ან ჩემი კითხვაც არის მაშინ სად არის ეს ხალხი, რატომ არ არის თქვენთან ერთად? ეს ხალხი არის ჩვენ გვერდით, იმიტომაც არის, რომ რამდენიმე ათეულ თუ ასეულ ადამიანს ვერ მოგვერიან. და ეს ხალხი არის ჩვენს გვერდით, ეს ხალხი არის განწყობებში, ეს ხალხი არის ტელევიზორთან და ეს ხალხი გამოვა გარეთ და გავაგზავნებთ და აგიხსნით სად იქნება ეს ხალხი ახლა. და ჩვენთან ვერ შემოვიდნენ, იმიტომ რომ მთელი საქართველოს განწყობა, ჯამში უმრავლესობის განწყობა, პოლიტიკური ნება, ხალხის ნება არის ის, რომ ნიკამელიას ხელი არ უნდა დაედოს. არ უნდა დაედოს, იმიტომ რომ ის იყო მართალი, იმიტომ რომ მისი გასამართლებით უნდათ გაესამართლებინათ რევანშისტებს. 20 ივნისის პროტესტი და ამბობდნენ, რომ თურმე ნიკამელიამ დააშავა რამე და თურმე გავრილოვს ჰქონდა პარლამენტის თავმჯდომარის სკამში ჩაბრძანების უფლება და ნიკამელიას და ხალხს არ ჰქონდა სიმბოლურად თავისი სახელმწიფო სიმბოლიკების და სახელმწიფოებრიობის დაბრუნების უფლება და იქ შესვლა. ამიტომ ჩვენ მოდით ერთი წამით მოსვეთ ლევან ხაბეიშვილს დაადგმევინებენ თუ არა კარგს. ხელი გაწი, ხელი გაწი, რასაკეთე? ხელი გაწი, ბიჭო, ხელი გაუში, რასაკეთე, ბიჭო? ხელი. ელა ლევანა. ხელი ბიჭო. მადლობთ, მოიცა, ელა. რატო იქცევი უკანონოს, რატო იქცევი უკანონოს, რატო იქცევი უკანონოს, მოიცა ტრასიდან გადავიდე, გაუშვი ხელი გაუშვი კაცო, ხელი გაუშვი შემსაკუთრება, ხელი გაუშვი შემსაკუთრება, ხელი გაუშვი
ხელი გაუშვი. უკანონოა და არ შეიძლება. ხელი უაწვევით ერთი წამის რა? უაწვევით გაუშვი ჩემკარო. ხელი გაუშვი ჩემკარო. ხელი გაუშვი. ზიდა გადავიდე. ხელი გაუშვი. ეს გუდიანი. ხელი გაუშვი. უკან ეს გუდიანი. იტო უაწვევით ერთი წამის. ხელი გაუშვი. უაწვევით ერთი გუდიანი გვართმევს. ყარავს ნახე ბიჭო როგორ ეკაჭი. აი რა მაგივიდა ვიდეო რა ერთი პატრული. ეს ახალგაზრდები აშიშვლებენ სისტემას. ის რომ კონსტიტუციურ უფლებას არ აძლევენ, ის რომ კარვის დადგმის შესაძლებლობას არ აძლევენ, ეს არის კანონდარღვევა და ეს ხალხი ძალადობს ამ ახალგაზრდებს, რომლებსაც უსამართლოდ არ აძლევენ ადამიანს, ასე ვთქვათ, კარვის დადგმის შესაძლებლობას. მოგვეცით საშუალება რომ სხვა ახალგაზრდები დავიცვათ, თორე მიყავთ გამიშვილო. დავიცვათ რა, წამო. ერთი წუთი რა გჭირთ. ჩვენ როგორც მოვისმინეთ, რამდენიმე სამოქალაქო აქტივისტი კიდევ დააკავეს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას.
ტერიტორიაზე ადგილზე მოვიდა ასევე ლევან ხაბეიშვილი, რომელმაც სცადა წინა შემთხვევების მსგავსად კარვის წინა პარლამენტის წინა ტერიტორიაზე გადმოტანა, თუმცა ამის უფლება სამართალდამცავებმა არ მისცეს. ახლა კიდევ ერთ მოქალაქეს ააკავებენ და სწორედ ამის შეჩერება. რატო გაქვს ირონია? ის უფლება მე არ გაგეცინება დამიჯერე. მე რატო არ? რატო არ მითხარ, რატო არ? რატო არ მაქვს? შენ რა წარმოადგენ შენ? რატო არ მაქვს? რატო? და განმარტება. მონახარ, მონახარ. ნათლული არა ივანის. მე კანოს ხართ მონები. კონკა გავრილოვი. კრიმინალები, რომელსაც პოლიციის ფორმა გაცვიათ. იმის ვაჟკაცობას არ ყოფილა, ამას შეიძლება მოიცეთ. და ახალგაზრდებს არ დევნიდეთ. რატო არ გვქ კანონს? კანონს რატო არ გვქ? რას ქვია რატო არ გვქ კანონს? ვინ გეკითხება კანონში შედაწერე? რატო არ გვქ კანონს? ვისი მცველი ხარ? ვისი მცველი უმაცებ? ვისი მცველი ხარ? კრიმინალი ხარ? კანონს კანონს კრიმინალი ხარ? კრიმინალი ხარ? კრიმინალი ხარ? შენ ხარ კრიმინალი? სტილობიან გეუნები, სტილობიან რა გითხრა? კრიმინალი ხარ? კრიმინალი ხარ ჩვეულებრივი? რატო გვაწვევ? მიზეზი რა არის რო გვაწვევ? მე ხარ ქურდები და კრიმინალები. ეხლა ხუთი რომ მოგპაროთ რომელიმე ხოდა მაკავებ. არავი რატო მომპარე? კრიმინალი რო ხარ, კრიმინალი. ხუთი რომ მოგპარო, ხოდა მაკავებ. არავი რატო მომპარე? არავი რატო მომპარე? ხუთი რომ მოგპარო, ხოდა მაკავებ. იქურდაო ხო იქ? შენ ქურდო, შენ და კრიმინალო. კრიმინალი და ქურდი ხარ. არაფერი აი ესე უკანონოდ ეჭიდავებიან მოქალაქეებს. აი ეს არის ქურდი, აი ეს კაცი უნდა გადაიღო. აი ეს არის ქურდი, აი უკანონო დავალებების შემსრულებელი. ქურდია ჩვეულებრივი. უყვარო შეგატანინეს კარავის. მომპარა, აი ამან მომპარა კარავი, აი ამან მომპარა პირადად კარავი. პირადად მომპარა კარავი, ვიტყვი ქურ, რატო მომპარე კარავი? კარავი რატო მომპარე? ქურდია, ქურდი. და იმიტომ აპირებს თუ არავი რატო მომპარე? კარვის დადგმის ხდება. არავი რატო მომპარე? ლევან სად არის ას დამიბურება? ეხლა რატო წამართი? კაცო ვინ გეკითხება რომ წამართი? ხუთი რომ მოგპარო, ხო დამიჭე? ლევან გეკითხება კიდევ ერთხელ. მოდი ჩემთან, აქ იყო იმის მაც, მოდი ჩემთან. უკაცრავ. ძალიან დიდი ბატონი შევძურები რა. არავინ ხო აღარ შემოხვდა. ესენი არიან ქურდები. არავინ ხო აღარ ესენი არიან ქურდები. რა სიტყვით ახლა კამერების ერთადიან ხო? აი ეს ქურდები უნდა გადაიღოთ რა, ეს ქურდები ყველა. აი ამას ეჭირა კიდე ის რა ქვია. კარავს რომელი იყო ჩაბღაუჭებული. ესენი არიან ქურდები და კრიმინალები. თხილა თქვენ იყავით და კანონს ნუარღვებთ. ეხა ქუდი რომ მოგპაროთ, ხო დამიშენ. მარტებია, ბატონო, უკრავი. არ კრავ. ქუდი რომ მოგპარო, ეხა ქუდი რომ მოგპარო. არავინ არ. რატო ვერ მოგპარო? იმიტომ რომ არა გაქვს მაგის. შენ კანონი რატო მომპარე ის საქმე, კარავ. როგორ გეკადრება? რა როგორ მეკადრებ? რატო ქურდო? რატო ქურდო? დაიხიეთ უკან. რატო ქურდო? დაიხიეთ. არ დავიხევ. რატო ქურდო? აი ეს ქუდი რომ მოგპარო. გაციეთ. შენ რატო მომპარე? რატო მომპარე? კარავი. კარავი რატო მომპარე? არ მომიპარა. ქურდი ხარ. დაიხიოთ უკან. აბარაკენ იპოვე? არ მოგიპარავს გიპოვნია, ქურდი ხარ. კრიმინალი ხარ. კრიმინალი ხარ. შენ მე მომპარე? შენ მე მომპარე? ნორმალურები ხარ. კრიმინალი. ისე არ უნდა ერთოს და დავდენებო. მე ხელი. არა რა.
დაბა რატომ შენ დაიხია უკან შენია პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია შენია მიმდებარე ტერიტორია პარლამენტი შენია ცოტა უკან დაიხიე და ისე გადაიხიეთ რა ძმაო თავები და შენია პარლამენტის არ გაგდები გაწიერო თავებში ხდება გავიგე მაგრამ თავში ხდება ეგ შენი კამერა მე ხო არ შეიძლება კრიმინალი და კოლექტიურად რო გაწია და გაგეშლებათ ეხა ვერ გავიგე შენ დაიწიე უკან ჩვენ უმოგვიწოდებ უკან დაწევის შენ დაიწიე ბაბა მიბრძანდით გაიწიე რა სადააგილების სადაც მინდა იქ ხელი გამიშვა სადაც მინდა იქ მოდი ეს ძველი ბიჭი ვინ არის კაცო ეს ქურდი ეს კრიმინალი ეს უყური ამას რა მოდი შე ქურდო შენ ბიჭი ხარ თავანი და გაგორებული და ეს კრიმინალი ეს აქავარ ძველ ბიჭობს აქ ეს ქურდი ეს ესე მეუდგება ის უმთქოს ცოტა არავი რატომ მომპარეთ აი მართლა მაინტერესებს რატომ მომპარეთ თქვენმა თანამშრომლებმა არავი რატომ მომპარეთ თქვენ ხო უბრალოდ არა მომპარა კაცო რატო ჯერე ხელში რატო ჩამაფრინდა რატომ მომპარა ქუდი რომ მოგპაროთ ხო იქნება ქურდო აი კაც ქუდი რომ მომპარა მე არ ვიზარდებ თქვენ რატო ქურდო რატო ქურდო რატო კაცო ჩემი კარავი რატომ მომპარე კაცო რა უნდა დავასტაბილო კარავი მომპარე კონსტიტუციური უფლება მაქვს არ მაძლევ კარვის გასიბრუნდე საშუალებას თქვენმა დაგიბრუნე რატო მომპარეთ სანამ დაიბრუნდე და გითხარ აბა რა გააკეთეთ რატო ჩამომართვი რატო მითხარი რატო ჩამომართვი კარავი რატო არ ნახე ვილაპარაკოთ მითხარი და იქნება გავიგო რატო მომპარე კარავი რო რატომ ვიგეკითხებათ კანონი მიგზავნოს რომელი მუხლი მიგზავნოს კარვის დადგმას რომელი მუხლი მიგზავნოს მითხარი კანონიერად განმარი რას მელაპარაკები და არ მაქვს უფლება რომ აქ პროტესტი გამოუთქვა და კარავი გავშალო? რა თქმა უნდა არ გაქვს. მუხლი მითხარი, რას მითხარი, გაწიე და კორუფცია. მოიცა, რას მითხარი ეგრე? მოხატის უფლება რას მითხარი? ერთი წელია კარავი უკანონოდ დგა. ერთი წელია კარავი უკანონოდ დგა. ერთი წელია კარავი უკანონოდ დგა. ხო იდგა კარავი. რატო მაშინ არ იღებდით? კანონი შეიცვალა, იტყუებით და რატო იტყუებით? და ქურდობთ და თაღლითობთ. ეხა ქუდი რომ მოვპარო ამ თქვენ თანამშრომლებს ხო დამიჭერთ? ქურდები. არასდროს არ მოგზე. აი, გასაპირე. ჩვენი შემდეგი ნაბიჯი. ლევან რომ მოგხათ არ მოგცეს კარვის გაშლისოება. სამართალდამცველმა თუ განმარტეს რის საფუძველზე არ გაძლევენ უფლებას. რა? როგორია თქვენი გეგმა ახლა რას აპირებთ? არ წევს დამხალა. ეს ხალხი ნახეთ. კონსტიტუციური უფლება აქვს. ჩვენ ზუსტად ახალგაზრდებს. არაჯერ. კადრი ეთერში. კიდე ეთერში. თქვენ უყურებდით რუსთაველის გამზირზე პოლიციელების ქმედებას, მათ ორგზის მოიპარეს ის კარავი, რომელიც რამდენიმე თვეა პარლამენტის შენობის უკან დგას და ცენტრალურ გამზირზე არ ჩამოატანინეს აქტივისტებს მოძრაობა საქართველოსათვის წევრებს. მათთან ერთად იმყოფებოდა ლევან ხაბეიშვილი, ჩვენთან ერთად სტუდიაში არის ნიკა ობოლაძე, გაგვიწყდა რამდენჯერმე საუბარი, მაგრამ ნიკა, მინდა კითხოთ თქვენი აზრით, რას ცდილობს ახლა პოლიცია, რომ რა სურათი დახატოს, ანუ რა პრობლემა არის, რომ კარავი, რომელიც ისედაც დგას იქვე, უბრალოდ ცოტა გვერდზე გადმოიწიოს, ანუ რა სწავლობენ? არა, არ სწავლობენ, ზუსტად იციან, რასაც აკეთებენ და რას აკეთებენ? მოდელირებას ახდენენ იმის, რომ თითქოს ხელისუფლებაში არიან და ძალაუფლება აქვთ. ანუ რა მოხდა, ხო? მელიამ უთხრა, არ გადავიხდი, ვერ დამიჭერთ და მათ შორის გვარამიას ეთერში თქვა, მე მგონი, რომ ვიტყვი, რომ ვერ დამიჭირეს 4 შაბათს. იმის მერე 4 შაბათიც გავიდა, 5 შაბათიც გავიდა. ეგერ პარასკევია და ვერ დაიჭირეს. ესენი ხელისუფლებაში აღარ არიან რეალურად. გახარია გადადგა ამათი ნომერ პირველი პირი, პრემიერ-მინისტრი და ეხა უნდა ძალის დემონსტრირება და 100 აქტივისტზე 300 პოლიციელი მოიყვანეს, ვითომ ეხა კარავი არ გააშლივეს, ანუ ამ სურათს დგამენ. იმისაც ხომ არ ეშინიათ, რომ მაგალითად ეს კარავი თუ გადმოვა ცენტრალურ გამზირზე უფრო უკანა ფონიდან ეს რაღაც მე უფრო ფართო მასშტაბიან სახეს მიიღებს. ეხა ცდილობენ კომიკური დიქტატორები გახარია და კობახიძე ცდილობენ ძალის დემონსტრირებას, მაგრამ ესე კომიკურად ახდენენ დემონსტრირებას, იმიტომ რომ არ აქვთ ეს ძალა. ძალა რო ქონდეთ, ეხა მელია
დაკავებული იქნებოდა. რეალურად ძალა არის ჩვენს მხარეს. იმიტომ რომ ძალა არის იმის მხარეს, ვინც არის მართალი. და რომ დავუბრუნდეთ, ესე იგი, ეხა ხდება უბრალოდ ხალხის მოტყუების მცდელობაა, ვინ არის დღეს ძლიერი. ეს 300 პოლიციელი, რომელიც 100 აქტივისტს ერევა, ესენი არიან ძლიერები, თუ ის არის ძლიერი, ვინც ვერ დააკავეს და ვერ დააკავეს არამელია, არამედ ქართველი ხალხის ნება, რომ იცხოვრონ უკეთეს ქვეყანაში და ნორმალურ ქვეყანაში. რომ დაუბრუნდეთ, რასაც ვამბობდი, ჩვენთან ოფისში, ნაციონალური მოძრაობის ოფისში, წარმოდგენილია საზოგადოების უმეტესი ნაწილის, მინიმუმ 60%-ის ხმა ქართული ოცნების დაცულებითაც. და ჩვენ ვიცავთ თავისუფლების იდეას. ქართულმა ოცნებამ ვერ გაბედა შტურმი ამ ოფისზე, იმიტომ რომ ისინი არ იყვნენ მართლები. ამის შემდეგ ჩვენთან ოფისში წარმოდგენილია და ნიკა მელიას დაცვით. ჩვენ ვიცავთ, არა მხოლოდ ქართული საზოგადოების 70%-ის 70% აზრს მინიმუმ, არამედ მათ შორის, როგორც აღმოჩნდა, გიორგი გახარიაც კი ეთანხმება ამ აზრს, რომ იმ ოფისზე შტურმი იქნებოდა ქართული სახელმწიფოებრიობისთვის ძირის გამოთხრა, იქნებოდა სამოქალაქო მშვიდობის დარღვევა, იქნებოდა რადიკალიზაცია და ეს არ შეიძლება. ანუ რა გვაქვს? რომ ავიღოთ ბოლო არჩევნების შედეგები ოცნების დათვლით. მთელი ოპოზიცია, რომელიც არის ჯამში 60% მოსახლეობის განწყობის მინიმუმ, ხო? ამბობს, რომ ნიკა მელიას ხელი არ დაადოთ, იმიტომ რომ ის მართალია. ქართული ოცნების პირველი ნომერი, სის ელექტორულად ყველაზე ძლიერი ფიგურაა ქართულ ოცნებაში და ასევე პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ნიკა მელიას დაპატიმრება იქნებოდა სახელმწიფოებრიობისთვის და სამოქალაქო მშვიდობისთვის დიდი საფრთხის შემცველი და ხელი არ დაადოთ, ამიტომ გადადგა. თუ შევხედავთ ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის განცხადებას, რომ არ წახვიდეთ ძალადობრივ ქმედებაზე, არ გამოიყენოთ ძალა, იმიტომ რომ ეს სამოქალაქო მშვიდობას დაარღვევს. მივხვდებით, რომ ეხლა რა სიტუაცია გვაქვს? მთელი ქართული საზოგადოება, მთელი ქართული ოპოზიცია დგას ერთ მხარეს. მთელი დასავლური სამყარო უჭერს მხარს ოპოზიციას. ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრი უჭერს მხარს იდეას, რომ არ მოხდეს ამ ოფისზე შტურმი. და ამ დროს მეორე მხარეს გვაქვს ყავს კობახიძე და ღარიბაშვილი, რომლებიც კომიკურად ცდილობენ ძალის დემონსტრირებას და იმასო თითქოს ხელისუფლებაში არიან. მაინც წაუწდებათ ხალხიან ძალადობაზე თქვენი აზრით? ვერ წაუწდებათ და ეხლა მოდი ვთქვათ რა. არ გამოვა ეს ამბავი. ეს არ არის სამართლებრივი საკითხი ხა. აღარ მინდა იმის განხილვა 20 ივნის ვინ იყო მართალი ხა გავრილოვი კობახიძე თუ ჩვენ ეგ არ მინდა ეხა ამ გადაწყვეტილებით იცით რა ამის განხილვას თვითონ ქართული ოცნების მესვეურებიც კი აღარ ცდილობენ და ჩვენ მით უმეტეს აი იმ 6 საათიან სხდომას თუ უყურეთ სასამართლოში რომ მიდიოდა მელიასთან დაკავშირებით 6 საათი იცით რაზე ლაპარაკობდნენ აი მოდი ესე რო ვთქვათ 6 საათი ლაპარაკობდნენ რაზე ნიკა მელიასო აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა რომ არ შეუფარდოთ შეიძლება მიიმალოსო მართლა ეს იყო იმ 6 საათის ლაპარაკის შინაარსი იმიტომ რომ იმაზე კი არ მსჯელობდნენ მელია მართალია თუ არ არის მართალი ანუ არსობრივი განხილვა კი არ იყო განხილვა იყო მელია მიიმალება თუ არა და პროკურორები ამბობდნენ მელია მიიმალებაო ანუ ადამიანი რომლის უკანაც 600,000 ადამიანის ბევრი სასაცილო პასაჟი იყო ნამდვილად ბევრი სასაცილო პასაჟი იყო ამ სასამართლოს ხდომიდან ადამიანი რომელიც არ სადაგაქცეულა ადამიანი რომელსაც პასპორტი არ აქვს ჩამორთმეული აქვს პასპორტი და თუ მიიმალება ესე იგი უნდა მიიმალოს სადმე ტყეში ხო თორე ხა იქ უკაცრავად დიკავნა გაგაწყვეტინოთ დაუბრუნდეთ ისევ რუსთაველის გამზირს გიორგი კაპანაძე ჟურნალისტი შეუერთდა როგორც ხვდები მცირე აქციას როგორ უპასუხა ამ უფლებებს პოლიციამ გამოიყვანა მთელი გარნიზონი იმისათვის რომ პირველი დააკავონ სამოქალაქო აქტივისტები მეორე აგვიკრძალონ პროტესტი მაგრამ ხალხმა ჩვენ საუბრობთ ქვეყანაზე სადაც ყავს ავტორიტარული ხელისუფლება დიქტატორული მიდრეკილებები რატომ არ წაიღეს სამართალდამცველობა იმიტომ რომ სამართალდამცველები სამწუხაროდ გადაქცეულნი არიან რეჟიმის მონებად გადაქცეულნი არიან რეჟიმის პირად მცველებად ისინი არ იცავენ კანონს ისინი იცავენ ხელისუფლებას რომელმაც გადაწყვიტა სამოქალაქო აქტივისტები გააქროს რომელმაც გადაწყვიტა პოლიტიკა გააქროს და ამ პოლიტიკაში დანიშნოს მხოლოდ მისი პერსონალური მარიონეტები აი პარლამენტში რომზის ეგენი ხალხო რაზია საუბარი ნიკა მელიას მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარეს უპირებენ დაჭერას რატომ გავრილოვის გაპროტესტების გამო რაზე ვსაუბრობთ ჩვენ ხომ უფლებებზე არ ვსაუბრობთ კონსტიტუციაზე არ ვსაუბრობთ დიქტატორები არიან ნახეთ სამოქალაქო აქტივისტებს აქვთ უფლება პროტესტის ასეთი ფორმა
არჩიონ ხალხო ვერ გავიგე ანუ სამართლებრივ ქვეყანაში დემოკრატიულ სახელმწიფოში ამაზე პრობლემა არ იქნებოდა არც ბათუმში არ არის სხვათა შორის არც თბილისის კონკრეტულ ნაწილში არ არის მაგრამ მათ აღიზიანებთ როდესაც პარლამენტის წინ იშლება კარავი იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დემონსტრაციული გამოხატულება პროტესტის ეს არის ყველაზე დემონსტრაციული ფორმა რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი სხვაგან გადანაცვლებას ხო არ აპირებთ საუბარი არავითარ შემთხვევაში სამოქალაქო აქტივისტები მიიღებენ იმას რისი უფლებაც აქვს ეს არის კარავი მათ შორის ეს კარავი უნდა გაიშალოს დიახ პარლამენტის წინ ხალხო რამდენიმე ამბავია სულ ხედავთ რომ ეხლა ვერ ახერხებთ კარვის იცით რატო იმიტომ რომ ჩვენ მშვიდობიანი ხალხი ვართ ჩვენ ვცდილობთ არ დავარღვიოთ პროტესტი მაშინაც კი როდესაც ამ კანონი მაშინაც კი როდესაც ამ კანონს არღვევს პოლიცია რას მოყვა დაკავებები და დაკავებები მოყვა იმას რომ სამოქალაქო აქტივისტებს სურდათ აერჩიათ პროტესტის გამოხატვის ამგვარი ფორმა რომ გაეშალათ კარავი პარლამენტის უკან თუ შეიძლება კარვის დადგმა და გაშლა მათ შორის კვირები რამდენიმე თვის განმავლობაში რატომ არის აკრძალული ეს გაშალონ კარავი მაგალითად პარლამენტის წინ რატომ არის აკრძალული იმიტომ რომ ასე გადაწყვიტა იმ ადამიანმა ვინც ამბობს წავედი პოლიტიკიდან მაგრამ რეალურად იმალება ბიჭკებში ორგანიზებულია დღევანდელი აქტივისტები სამოქალაქო აქტივისტების ძალიან კარგია რომ ბევრნი არიან ამ ქვეყანაში კიდევ უფრო ბევრი გახდებიან და საბოლოო ჯამში ჩვენ ყველანი მივიღებთ იმას რაც გვეკუთვნის ეს არის რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები ეს არის ცესკოს ადმინისტრაციის რეფორმირება ეს არის პოლიტპატიმრების გათავისუფლება მათ შორის გიორგი რურუასი და ეს არის პოლიტიკოსების მიმართ წარმოებული პოლიტიკურად მოტივირებული სისხლის სამართლის საქმეების შეწყვეტა გვარამიაზე ნიკამელიაზე ჯაფარიძეზე ხაზარაძეზე მიხეილ სააკაშვილიზე და სხვებზე ჩვენ ანუ ჩვენ მოძრაობა საქართველოს რომელსაც კარვის გაშლის უფლება არ მოგვცეს პარლამენტის წინ 25-ში დაანონსებულია გაერთიანებული ოპოზიციის აქცია ჩვენ დაველაპარაკებთ ახლა მათ ლიდერებს და გავხსნით 25-ში როცა იქნება ძალიან ბევრი ხალხი კაროს და აბა თუ ბიჭები არიან დაგვაკავონ ამათ ეთყობათ უკვე ღარიბაშვილის ხელი მწარე ხელი მაგრამ მწარე მუშს მიიღებენ ქართული საზოგადოებისგან პარლამენტის წინ გეგმავთ 25-ში აუცილებლად გავშლით კაროს რამდენიც გვინდა იმდროს დღეს რაც გეგმავთ დღეს ახლა მივიდვართ ჩვენ დაკავებულთან შესასვლელში სახელი და გვარი ნიკოლოზ ნარსია მოძრაობა საქართველოს ბრუნდებით პირდაპირ ეთერში კლავაც რუსთაველის გამზრიდან კარვების ქურდი პოლიციელები სამოქალაქო აქტივისტებს უპირისპირდებიან ნიკა კიდევ ერთხელ გაგვიწყდა საუბარი არა უშავს ნაციონალური მოძრაობის გეგმებზე მინდა რომ მკითხოთ ერთი არის გასაგები და ძალიან მკაფიო დასავლეთის გზავნილები რომელიც ერთმნიშვნელოვნად ხელისუფლებას მოუწოდებს რომ იყოს სტაბილურობა და მათ ხელი შეუწყონ დეესკალაცია სიტუაციის და ნაკლები იყოს პოლარიზაცია მეორე არის რას აპირებს თავად ოპოზიცია ფიზიკურად დავიცავთ ნიკამელიას გავიგეთ ამის მიღმა კიდე რა ხდება მოკლედ რო ვთქვათ და ისევ რო შევაჯამოთ ნიკამელიას გასაგებია რომ ედავებიან გირაოს არ გადახდას და ამბობენ რომ 40,000 ლარი რომ არ გადაიხადა მიმალვის საფრთხე იყო და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ აღკვეთი ღონისძიების სახით 40,000 ლარად შეკავებული სახელმწიფო გადატრიალება არ გაიშვა არსად მაგრამ ესეთ ქვეყანაში ცხოვრობ სადაც გვეუბნებიან რომ 40,000 ლარად შეაკავებდნენ იმ კაცს რომელიც თუნდაც სახელმწიფოს ატრიალებდა და 40,000 ლარად შეაფასეს ქვეყანა და თუ არ გადაიხდიდა 40,000 ლარს ნიკამელია მიიმალებოდაო ამაზეა სულ საუბარი ამ აბსურდზე მაგრამ ეს სამართლებრივად რო შევხედოთ რა ხდება გასაგებია რომ აბსოლუტური სისულელია მაგრამ რა ხდება დღეს პოლიტიკურად ქვეყანაში პოლიტიკურად ქვეყანაში დღეს გვაქვს სამწუხაროდ ძალიან ფართომასშტაბიანი საზოგადოებრივი დაპირისპირება და სამოქალაქო მშვიდობას ექნება საფრთხე იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიტყვი ოცნების დათვლებითაც კი 1,200,000 ადამიანის წარმომადგენელი ფიზიკურად იცავს თავისუფლების იდეას და ნიკამელიას იმ ოფისში ეს ერთი მეორე თავად ოცნების პირველი პირი თავად ოცნების პრემიერ-მინისტრი ამბობს რომ არ უნდა მოხდეს იმ შენობის შტურმი იმიტომ რომ ეს იქნება ქვეყნისთვის სამოქალაქო მშვიდობისთვის უდიდესი დარტყმა მესამე ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს რომ არ უნდა მოხდეს ზალადობრივად კონფლიქტის გადაწყვეტა, იმიტომ რომ ეს იქნება სამოქალაქო მშვიდობისთვის და ქვეყნისთვის დარტყმა და რა გამოდის, რომ ერთ ხარეს დგას მთელი ოპოზიცია, ერთ ხარეს დგას მათ შორის ოცნების პირველი პირი და პრემიერ-მინისტრი, რომელიც იგივეს ფიქრობს, რომ არ შეიძლება ამ შენობაზე შტურმი, ერთ ხარეს დგას ასევე ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები და მეორე ხარეს დგანან კომიკური დიქტატორები, რომელსაც უნდათ ხელისუფლების მოდელირება, რომ აი ხელისუფლებაში არიან და ძალაუფლების მოდელი არ გამოვა ეს ამბავი. ამიტომ ჩვენ როგორც სახელმწიფოებად მოზროვნე პოლიტიკური ძალა.
ვამბობთ, რომ კრიზისი აუცილებლად უნდა განიმუხტოს და უნდა განიმუხტოს მოლაპარაკებების გზით. ხელისუფლებამ არ უნდა დაუშვას იმ შენობაზე შტურმი, რომელ შენობაშიც არის გამოხატული საზოგადოების უდიდესი ნაწილის 1,200,000-ზე მეტი ადამიანის ნება. არ ხელს 1,200,000 ადამიანს. მაშინ, როდესაც თავად 800,000-იანი ამომრჩევლის პრემიერ-მინისტრი და პირველი ნომერიც იგივეს ამბობს. ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი ხელისუფლების უზურპირება. ჩვენ ფასილიტატორების დახმარებით მოვითხოვთ მოლაპარაკებებს, რომ ქვეყანაში ეს კრიზისი განიმუხტოს და ეს სამოქალაქო დაპირისპირება, ეს სამოქალაქო არეულობა იყოს კალაპოტში ჩამდგარი და შევრიგდეთ ნიშნავს იმას, რომ გქონდეს თანაცხოვრების უფლება. სამოქალაქო მშვიდობას არ უნდა მიადგეს საფრთხე. ამისთვის ვითხოვთ მოლაპარაკებებს ფასილიტატორის დახმარებით, ამერიკის ელჩის, ევროკავშირის წარმომადგენლობის დახმარებით. ჩვენ ვამბობთ, რომ იყოს მოლაპარაკებები, ამისთვის საჭიროა, რომ უნდა შეწყდეს პოლიტიკური დევნა, მათ შორის ის პოლიტიკური დევნა, რომელზეც 8 მარტის შეთანხმებაში იყო საუბარი, მათ შორის ამერიკის ელჩის ჩართულობით და ნათქვამი იყო, რომ მათ შორის ნიკა მელიაზეც არ უნდა ყოფილიყო ეს პოლიტიკური დევნა. ეხლა რატომ არის? ანუ 8 მარტის შეთანხმებაც არ შესრულდა, ხო? უნდა შეწყდეს პოლიტიკური დევნა და უნდა მივიღოთ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. მზად ვართ მოლაპარაკებისთვის, იმისთვის, რომ დავიცვათ სამოქალაქო მშვიდობა. ესაა ჩვენი პოზიცია. ნახოთ, რამდენად შეუწყობს ძველით ახალი წელივით თქო დღეს თქვი და ბევრმა მომწერა, რომ ძალიან გაგვეცინა ამაზეო. ძველით ახალი წელივით შემოbrunებული ირაკლი ღარიბაშვილი ვადამდელ არჩევნებს და ძალიან კარგი რამე არის. ირაკლი ღარიბაშვილს რატო ადარებთ? მაგოდ მართლა. ძველით ახალი და კარგი რა, არა. კარგი არა. კი ბატონო, მისაღები არის. მოდით მოვუსმინოთ. დიდი მადლობა ნიკა პირველად ჩვენ დასტუმრობისთვის. მოდით მოვუსმინოთ, რას ამბობდნენ სწორედ ირაკლი ღარიბაშვილზე, ქართული ოცნების მესვეურები და შემდეგ უკვე იმ სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად დაგიბრუნდებით, რომლებიც აი ამ აქციებზე იმყოფებოდნენ რამდენიმე წუთის წინ, რომ პოლიცია დაუპირისპირდა. შეგვიძლია სიხისტეც უწოდოთ, შეგვიძლია ბევრი სახელი მოვუფიქროთ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის ძალიან მნიშვნელოვან თვისებებს, როგორიც არის ენერგიულობა, როგორიც არის გადაწყვეტილების მიღების, სწრაფად მიღების უნარი და სწორი გადაწყვეტილებების მიღების უნარი. მე პირადად ამ ღირსებებს ნამდვილად გამოვარჩევდი ბატონ ირაკლის შემთხვევაში და რასაკვირველია, ეს გვაძლევს საფუძველს, რომ სწორად შეფასდეს მისი კანდიდატურა, როგორც ერთმნიშვნელოვნად რამდენიმე საათი დარჩა, პატივს ვცემ ექსკლუზიურ უფლებამოსილებას პრემიერ-მინისტრისა, რომ წარმოადგინოს სამთავრობო გუნდი. თუ ის ჩათვლის, რომ არც მიფიქრია, არც დავინტერესებული ვარ, თავდაცვის მინისტრს რაც შეეხება, ეს იქნება ალბათ ახალი სახე. კოლეგებთან მქონდა საუბრები, ყველა ძალიან ისე პოზიტიურად შეხვდა შერჩეულ კანდიდატურას და შესაბამისად ყველა გუნდის შიგნით არის მართლაც ერთსულოვნება. ჩემთვის არ არის ცნობილი, ვინ განიხილება დღესდღეობით თავდაცვის მინისტრის პოსტზე, რაც შეეხება თავად ღარიბაშვილს. კი, იყო ის პერიოდი, როცა გადადგა, მაგრამ ის მასშტაბი რეფორმებისა, რომელიც მან ჩაატარა, იძლევა საფუძველს იმისათვის, რომ მას ხარი დაუჭიროს 76-მაც და მეტმა. ბიძინა ივანიშვილის უცხო ქართული ოცნება არ არსებობს, ხო? ასე რომ ჩვენ ერთმანეთის უკან თუ ვდგევართ, ჩათვალეთ, რომ ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება უკვე არაპოლიტიკური, მაგრამ პერსონალურიც არის პოზიტიური, მაგრამ მას გადაწყვეტილებაში მონაწილეობა არ მიუღია. რაო გავრილოვა რა მითხარი? არა, მე არ ვარ, ბატონო. ჩემთვის არ არის შეურაცხყოფა. კლავ კანალი ხართ თქვენ. კი ბატონო, გაჩერდი ეს დამანები თავი გაფრთხილეთ. გავრილოვი ნაციონალური მოძრაობა. ხო, კი. არა, ქართულ როცა ჩავოსვლაზე არ არის ლაპარაკი და ბატონი გიავოლსკი, ჩვენ ჟურნალისტს ეუბნება, რომ გაჩერდი გაფრთხილებო. ნეტარას გვაფრთხილებთ ბატონო გიორგი გავრილოვო. და ჩვენ შემოგვიერთდნენ სამოქალაქო აქტივისტების სტუდიაში ალიკა კუპრავა, ირაკლი პავლენიშვილი. მოგესალმებით მეგობრებო, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ახლაც ხედავთ კადრებში რა ხდება რუსთაველის გამზირზე. დავიწყოთ თავიდან. ირაკლი, რა მოხდა? კარავით ჩამოქონდათ თბილისის პარლამენტის შენობის უკანა მხარიდან ცენტრალურ გამზირზე და
რატომ მოიპარეს კარვები. როგორც ხედავთ, ანუ ქართული ოცნება უკვე ან შიგნიდან ასე ვთქვათ, ინგრევა და ეს გამოიხატება იმაში, რომ უკვე არაადეკვატურ ქმედებებს აქვს მათი მხრიდანაც და მათი კვალობაზეც კი არაადეკვატურ ქმედებებს აქვს ადგილი. პარლამენტის უკან თუ შეიძლება კონდეს კარავი გაშლილი, საქართველოს კანონმდებლობით გვაქვს იმის უფლება, რომ ადმინისტრაციული შენობასთან გავშალოთ კარავი და გავაპროტესტოთ მოპარული არჩევანი და მოვითხოვოთ პოლიტიკური დევნების დასრულება. თუმცა რატომღაც პოლიტიკური ბრძანების საფუძველზე პოლიციამ არ მოგვცა ამის უფლება და უკანონო ბრძანების შესრულება დაიწყეს, რადგანაც დააკავეს სამოქალაქო აქტივისტები და როგორც ყოველთვის ბოლო დღეების მანძილზე როგორც ხდება ხოლმე, განსაკუთრებულად აგრესიულები იყვნენ ისინი და მათ შორის გიორგი მულაძის დაკავებას მე თვითონ შევეცადე ყველაზე აქტივისტი დააკავეს ხო თორშტები? არა, უფრო მეტიც მე მგონი, უფრო ზუსტი რაოდენობა ჯერ არ არის დადგენილი, იმიტომ ზოგი განარიდეს. და გიორგი მულაძესთან მიმართებაში ყოველთვის გამოირჩევენ ამ ბოლო დროს განსაკუთრებით აგრესიულობით და ეხაც ესე მოხდა. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ეს დაკავებები და ეს ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ მოწყობს რეპრესიულ აპარატზე ხელისუფლების და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი მინდა აღვნიშნო, აქამდე ამდენი ზონდერი არასოდეს არ ყოფილა არც ერთ აქციაზე. დღეს იყო ძალიან ბევრი ზონდერი, აი თითქოს ადგილობრივი უბნის წარმომადგენელი, აი ახლა გინდათ ბიჭო და კრიმინალური ელემენტები, მოკლედ რომ ვთქვათ, კრიმინალური ელემენტები და თვითონ აი ზონდერ პოლიციელები, რომლებიც პირდაპირ შეურაცხყოფაზე გადმოდიოდნენ, სიტყვიერ შეურაცხყოფაზე აგინებდნენ აქტივისტებს და ფიზიკურადაც ძალადობდნენ მასზე. პოლიციელები გაგინებდნენ, ანუ ამას და ამის ვიდეო კადრებიც გვაქვს და ამას წარმოადგენთ აუცილებლად, უბრალოდ ეს არ შერჩება არავის. ეხლა გასაგები რომ ღარიბაშვილი ყობახიძის დუეტი ამას ნიშნავს, რომ უკვე ყველაფერზეა წავსული და ბაბანგზეა წავსული ოცნება და ისინი რეპრესიებით ცდილობენ მურყეული და დაკარგული ძალაუფლება შეინარჩუნონ, მაგრამ ეს ვერ მოხერხდება და ვერ ზონდერებით, ეს კრიმინალური ელემენტებით ისინი ამას ვერ შეძლებენ. ალიკა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ირაკლი ამბობდა, რომ ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იღებენ და პოლიცია აგინებდა. ვინ იღებს ახლა ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რატომ იყვნენ ზონდერები, თუ კი ეს უჩვეულო არის ასეთი ტიპის აქციებზე და იმ კონფიგურაციაში, როცა ირაკლი ღარიბაშვილი შემოგვიბრუნეს პრემიერად, ნუ ჯერ ფორმალურად არა, მაგრამ მაინც და გახარია წავიდა. მოგესალმებით, კომიკურია ეს ყველაფერი, რასაც აკეთებს ქართული ოცნება. ეხლა ვითომ ძალის დემონსტრირებას ანახებენ, აჩვენებენ თავიანთ ამომრჩევლებს თუ მხარდამჭერებს, თუ ვინმე შემორჩათ ასე თავიდანვეც არ ყავდათ, იმიტომ რომ ქართული ოცნება არანაირი იდეის გარშემო არ არის და შეუძლებელი მას ამომრჩეველი ყავდეს, მით უმეტეს მხარდამჭერი ყავდეს. აი, ქმნიან ისეთ განწყობას თითქოს არიან ძლიერები და თითქოს აძლიერებენ გუშინდელ ნათქვამს ღარიბაშვილის და წესრიგს დაამყარებს. აი, ჯერერთი უწესრიგობას თვითონ ჩადიან პოლიციელები, ანუ პირდაპირ უთხარი ამ ადამიანებს და აქედანაც მინდა მიმართო, ზოგი იყო ჩემი ჯგუფელი, ზოგი იყო ჩემი სტუდენტი, რომ მათ ადამიანური სახით აკარგეს ჩვეულებრივ, ემსახურებიან უკვე დამთავრებულ ხელისუფლებას, ისინი არ დგანან კანონის მხარეს, მე აუხსენე, როდესაც ჩვენ ვაპირებდით შესვლას, რომ ჩვენ გქონდა ამის უფლება, როგორც კონსტიტუციურად. სტუდენტარები არიან და ამას პირველად არ ამბობთ თქვენ და ხვდებით ხოლმე თქვენს სტუდენტარებს და საინტერესოა, რას ამბობენ პირადი საუბარი ან რაღაც ისეთი საუბარი თქვენ აქციაზე თქვენსა და მათ შორის არ შემდგარა, სადაც რამენაირ მინიშნებას აკეთება, რომ კი ჩვენს არ გვინდა, მაგრამ ხო, არ ვიცი, მე ამ ადამიანებს არასდროს არ ვაგრძობინებდი, რომ მე აქეთ მხარეს ვიყავი და ისინი იმ მხარეს იყვნენ, მაგრამ დღეს იძულებული გამხადეს თავიანთი რაღაც ადამიანური სახის დაკარგვით, რომ მეთქვა, რომ ამ ადამიანურადად მძიმეა უკვე მათთვის ეს ყველაფერი, რაც გააკეთეს. ანუ ანტურას ქმნის ახლა ქართული ოცნების ხელისუფლება, თითქოს არიან მაგრები, ვერ შევიდნენ ნიკამელიასთან, ვერ გაბედეს ეს ყველაფერი და დაახლოებით 50 აქტივისტზე გამოიყვანეს ერთი 300-ზე მეტი პოლიციელი და ამით უნდათ აჩვენონ ვითომ ძალა რა. არანაირი ძალა ქართულ ოცნებას არ შერჩა, ქართული ოცნება არის დასრულებული, ამას სჭირდება უბრალოდ დრო და რაც შეიძლება ნაკლებად საზიანო და სახიფათო თუნდა დასრულდეს ეს ყველაფერი ქართული სახელმწიფოების. ვერანაირი ირაკლი ღარიბაშვილი თუ პოლიციის ძალადობა ქართული ოცნების ხელისუფლებას ვერ გადაარჩენს. კი ბატონო, აი თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებიც არჩევნებიდან მოყოლებული აპროტესტებს არჩევნების შედეგებს. რა შეიცვალა თქვენთვის გიორგი გახარიას წასვლით და ირაკლი ღარიბაშვილის შემოbrunებით? ალიკა. უფრო ეცდება ქართული ოცნების ხელისუფლება რეპრესიებს მიმართოს, მაგრამ მათ აი რეჟიმს რო ამბობენ სასაცილო, ან როცა ირაკლი ყობახიძეზეა საუბარი და ირაკლი ღარიბაშვილზეა საუბარი და მე ვიცი უშუალოდ ირაკლი ყობახიძე, აი ირაკლი ყობახიძის პერსონიდან აი რეჟიმის შემქმნელი ადამიანი სასაცილოც კი არის, ეს არის ჩვეულებრივი შიშარ ადამიანი, რომელიც ეხა მოქმედებს ხოლმე იმის გამო, რომ ეშინია ერთი იმ უკანონობის გამო, რომელიც მან ამ წლების განმავლობაში გააკეთა, მოუწევს პასუხისგება სამართლიანის სასამართლოს წინაშე, ჩახნაშვილის სასამართლოს წინაშე კი არა, ნამდვილად სამართლიანის სასამართლოს წინაშე და კანონის უზენაესობის პარაგრაფში იზაგებს პასუხს იმ ქმედებებისთვის და დანაშაულებებისთვის, რომელიც მან ამ წლების განმავლობაში გააკეთა. იცვლება არაფერი შინაარსობრივად, უბრალოდ ეგრეთ წოდებული ანუ
განწყობას უქმნიან თავიანთ ამომრჩევლებს კიდევ ერთხელ გავიმეორებ მას რომ აი ყარად დგანან არანაირი საფრთხე იმის არ არსებობს რომ ქართული ოცნება შიგნით თუ გარედან იშლება. კი ბატონო, სანამ თქვენთან საუბარს გავაგრძელებთ, ჩვენ საუბარს შემოვიყვანოთ ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი სერგი კაპანაძე, რომელსაც ასევე მინდა ვთხოვო იმ აქციების შეფასება, რომელსაც ახლა ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში ხედავს. ბატონ სერგი, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ ამ აქციის შეფასება. რამდენი კაცი არის დაახლოებით? დაახლოებით 30-50 კაცი თუ იქნება აქციის წარმომადგენელი, აქტივისტები, რომელსაც როგორც თავად აქციის მონაწილეები ჩვენთან სტუდიაში მყოფი სტუმრები ამბობენ, ზონდერები დაუპირისპირეს ისეთი პოლიციელები, რომლებიც იგინებოდნენ ამ სულით, როცა კარვებს იპარავს ხელისუფლება შეშიდან კარვებამდე მივიდნენ უკვე, რა ცდილობს ხელისუფლება რის დემონსტრირებას, რომ ახლა ირაკლი ღარიბაშვილი იღებს გადაწყვეტილებებს თუ ძალას აჩვენებენ თავისას თუ უბრალოდ ცენტრალურ გამზირზე არ სურთ რომ კარავი იხილონ მორიგ ჯერზე. როგორც ჩანს ეს შემთხვევაა, როდესაც მათ სურთ ძალის დემონსტრირება და სურთ რომ აჩვენონ რომ აი არ დაუშვებენ ამ რაღაც პროტესტის გაღვივებას და ძალიან ბევრი ადამიანი არის იქ და როგორც ვიცი დააკავეს კიდეც ვიცი რომ მაგალითად ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ახალგაზრდა ლაშა ელიავა დააკავეს და კიდე სხვები რამდენიმე ადამიანი და ეს არის რაღაც აგონიური დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან რომ რაღაც არ შეიძლება რომ გაშალო კარავი ამიტომ ეს არის სრულად გამოხატვის თავისუფლებაში ჩამჯდარი და მითი დამახატვის თავისუფლებით დაცული ქმედება. გაუგებარი არის არანაირი სამართლებრივი გამართლება იმას რაც ახლა იქ ჩადის ხელისუფლება, იგივე კარვების მოპარვა, იქ ძიძგილაობა, ვიღაცების დაკავება არანაირი გამართლება ამას არ გააჩნია და როგორც ჩანს ეს რაღაც ნერვოზულობა და ისტერიული დამოკიდებულება გაუჩნდათ მას მერე რაც ნიკას დაკავება ვერ მოახერხეს და მას მერე რაც თემამ სოფლიომ გაიგო რომ პირდაპირ ილაშქრებენ და იერიში მიაქვთ ოპოზიციის ლიდერებზე და როგორც ჩანს ამ გზით უნდა თუ თავის ლეგიტიმურობა შეინარჩუნონ და ეს არის უმოკლესი გზა მათივე დასასრულისკენ. ამიტომ ამ გზაზე უსურვებ წარმატებას რომ მალევე დასრულდნენ აი ესეთი უაზრო ნაბიჯების გადადგმის შედეგად და ჩვენ ეს ბუნებრივი არც დაგვასუსტებს, არც ჩვენს გეგმებს შეცვლის და ვაპირებთ რომ მსგავსი აქციები კიდევ ბევრი იყოს სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა ადგილზე, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი გზა მხილებისა ხელისუფლების და მისი ნამდვილი სახის ჩვენების. კი ბატონო სერგი, როგორც ხვდები თქვენ ახლა ნაციონალური მოძრაობის ოფისში ხართ სხვა პოლიტიკოსებთან ერთად, ახსენეთ აქციები სხვადასხვა ქალაქებში, როდის გეგმავთ ამას, რაზე მიდის მან საუბრები, რა ატმოსფერო არის, რა განწყობები არის, იმიტომ რომ მაშინ როცა ხელისუფლება როგორც თქვენ თქვით, ძალის დემონსტრირებას ცდილობს და ნაციონალური მოძრაობა თავის მხრივ ავრცელებს განცხადებას, რომ არც კი გაბედოთ ხელისუფლებას მიმართავენ ისინი შემოიჭრათ იქ, სადაც ადამიანები ფიზიკურად იცავენ საკუთარ მომავალს, რას აპირებს ოპოზიცია? რაზე მიდის დღეს საუბრები? იქ არის ძალიან ბევრი ადამიანი შეკრებილი, აქ არიან ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და წევრები, აქ არიან სხვა ოპოზიციური პარტიების, მათ შორის ევროპული საქართველოს ლიდერები და წევრები, აქ არიან ჩვეულებრივი ადამიანები, ძალიან ბევრი ადამიანია ოფისში და ასე გრძელდება უკვე რამდენიმე დღე და ეს ნაკადი მატულობს პირიქით, მე ვიცი რომ იქ ქართული ოცნების რიგებში შეიძლება რაღაც ილუზია ქონდეთ, რომ ცოტა ხალხია შეკრებილიო, მისმოდა მათი პროპაგანდისტული ტელევიზიებიდან და კარგია რომ ესე ცდილობენ და ესე იმშვიდებენ თავს, ანუ რეალობა სრულიად განსხვავებულია. ჩვენი გეგმა რაც იყო, ზუსტად იგივე დარჩა, აქ ყოფნა ნიკას გვერდით, თუ ხელისუფლება გადაწყვეტს, რომ მორიგი უგუნური ნაბიჯი გადადგას და აქ შემოვიდეს ძალით ეს ხალხი დაარბიოს და ძალით აიყვანოს ნიკა. თქვენი აზრით გაბედავენ ამას, იმიტომ რომ ეხლა როცა თქვენ საუბრობთ, მე არ ვიცი კადრს ხედავთ თუ არა, მაგრამ ამ წუთებშიც რუსთაველის გამზირზე კვლავაც აგრძელებენ ადამიანების დაკავებას. ამიტომ როგორ ფიქრობთ, თუ ეს ძალის დემონსტრირება არის, შემოვლენ თუ არა ისინი მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ოფისში? ჩვენ მზად ვართ მაგისთვის რომ შემოვიდნენ აქ. ბუნებრივია მაგიტო ვართ აქ რომ ეგ მოლოდინი გვაქვს და ეს მოლოდინი არ შეგვცვლია არც მას მერე რაც გახარია გადადგა და თუნდაც ღარიბაშვილი როცა დაინიშნა. ამიტომ ჩვენ ამ სცენარისთვის მზად ვართ. უბრალოდ მაგას ვიმეორებთ რომ განმუხტვისთვის ეგ სცენარი ბუნებრივია არ იქნება კარგი. არც ქვეყნისთვის და არც სიტუაციის განმუხტვისთვის და მოგვიწოდებენ ასევე ჩვენი მეგობრები, ჩვენ ნახეთ ძალიან კონსოლიდირებული პოზიცია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, ევროკავშირის მხრიდან, ამერიკის
შეერთებული შტატების მხრიდან, სენატორების მხრიდან, ისო ადამიანების მხრიდან, რომლებსაც აღელვებთ და რომლებიც გულგრილი არ არიან საქართველოში მიმდინარე მოვლენებით. თუ ხელისუფლება ამ ყველაფრისგან მიუხედავად მაინც გადაწყვეტს, რომ ეს უკანონო გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო პოლიტიკურ მორჩილებაში მყოფმა მოსამართლემ, მაინც აღასრულოს და ეს არის გააკეთოს ძალის გამოყენებით, თან ეს გააკეთოს ადამიანებზე გადავლით და ეს გააკეთოს კიდევ ერთხელ ყველა მოწოდების და რეკომენდაციის და მიუხედავად, ბუნებრივია ამაზე რეაქცია საზოგადოებას ექნება. მაგრამ აქციებს უნდა დაუბრუნდეთ, ჩვენ უკვე გამოცხადებული გვაქვს აქციები, ერთი აქცია იქნება 25 თებერვალს, რომლის დეტალებზე მალე გვექნება საუბარი, მაგრამ დღე არის 25 თებერვალი და მეორე აქცია იქნება უკვე 31 მარტს. შუაში ოღონდ იქნება კიდე სხვადასხვა აქციები, რომელსაც კონკრეტულად გამოვაცხადებთ, როდესაც ეს თარიღები მოახლოვდება. ეს გეგმები, ეს აქციების გეგმები უკავშირდება ვადამდელი არჩევნების მოთხოვნას და იმ გაყალბებული არჩევნების შედეგების არცნობას. ეს არის პროცესი, რომელიც უკვე ჩაშვებულია, რომელიც გვექნება. თუ ხელისუფლება გადაწყვეტს, რომ მანამდე აი ეს ძალადობრივი ქმედებებით კიდევ უფრო რადიკალიზაცია მოახდინოს სიტუაციის და გაამწვავოს და ეს კრიზისი კიდევ უფრო გააღრმავოს, ბუნებრივია ეს გეგმებით შეიძლება იყოს ჩვენი მხრიდან კორექტირებული და მასე იყოს დამატებული სხვადასხვა ღონისძიებები. ეს ყველაფერი შესაბამის დროს იქნება ცნობილი, აქ მიდის ამის კონკრეტულად დაგეგმვა და კიდევ ერთხელ საზოგადოებას უთხრა, რომ მიუხედავად აი ამ აღვირახსნილი პროპაგანდისა, რომ რაღაც რევოლუცია იგეგმება და ამ შემდეგ არაფერი მსგავსი ბუნებრივია არ ხდება, ეს არის ჩვენი უფლება მშვიდობიანი პროტესტით, მათ შორის აქციების გზითაც მივაღწიოთ იმას, რაც ქართული საზოგადოება იმსახურებს, ვადამდელ არჩევნებს და სრულად ლეგიტიმურობა დაკარგული ხელისუფლების შესწვას არჩევნების შედეგად. თქვენ აღვირახსნილი გეგმები ახსენეთ, რომელზეც ხელისუფლება ოპოზიციაზე საუბრობს, მაგრამ თავის მხრივ არ ვიცი რა შეფასებას მისცემდით იმ გეგმას, რომ ირაკლი ღარიბაშვილი გახდეს პრემიერ-მინისტრი ამ ქვეყნისა უკვე მეორედ. თქვენი აზრით, რას ემსახურება ეს გადაწყვეტილება, რატომ ახლა და ვისი გადაწყვეტილება არის, რომ ღარიბაშვილი დაბრუნდეს? კაცი, რომელსაც გამეორება ორჯერ არ სჭირდება, როგორც თავად ივანიშვილმა თქვა. ზუსტად მაგის თქმა მინდოდა დამასწარით. აქ დასწრებაზეა ყველაფერი. ღარიბაშვილის იდეა დიახ, ვისი დასწრებაზე რამდენი, ვისი იდეა შეიძლება იყოს ღარიბაშვილის დაბრუნება, კარგად იცის ყველა, ხო? ბიძინა ივანიშვილის ბუნებრივია ამ ძალიან მძიმე მდგომარეობაში, რომელშიც მან თვითონ შეიყვანა ქვეყანა და თავის პოლიტიკური გუნდიც, როგორც ჩანს, მიიღო გადაწყვეტილება, რომ მორიგჯერ რაღაც მუსკულები შეათამაშოს და აჩვენოს, რომ აი ყველაზე საძულველი, უბრალოდ ყველაზე მეტად სიძულვილის ენის გამომსხივებელი ადამიანი გამოწიოს წინა პლანზე, ხო? ადამიანი რომელსაც ჩვენ გვახსოვს ოფისების დარბევა ოპოზიციის, რომელსაც გვახსოვს აბსოლუტურად სიძულვილის გაჟღენთილი ენის, აი წულუკიანზე უფრო აღმატებულ ხარისხში სიძულვილის გაჟღენთილი ენის გამოყენება, მუდმივად რომელიც აუბრობდა განადგურებაზე, გაუპატიურებაზე პოლიტიკური ოპონენტებს და ასე შემდეგ, მთელი სიბინძურის ნიაღვარი იყო მისი პრემიერობის დროს და ეს ადამიანი გამოწია წინ. ეს ჩემი აზრით არის არა სიძლიერის, როგორც მას უნდა რომ აჩვენოს და რასაც მეტყველებენ მისი პროპაგანდისტული მედია საშუალებები ბოლო დღეებში, არამედ ეს არის სისუსტის ნიშანი, რომ მან ნაცვლად იმისა, რომ სიტუაცია განიმუხტოს და ქვეყანა დამშვიდეს და წინ წავიდეს, პირიქით გადადგა როგორც ჩანს უფრო რადიკალიზაციის ნაბიჯი. და ეს რამდენად თავსებადია იმ განცხადებებთან, რომელიც დასავლეთიდან მოდის. ვიცით რომ მართავს მაინც ივანიშვილი. რამდენად თავსებადი არის სწორედ ასეთი ფიგურის წინ წამოწევა, მაშინ როცა დასავლეთიდან მოდის გზავნილი გზავნილზე, რომ დეესკალაციას უნდა შეუწყოს ორივე მხარემ ხელი, თუმცა პასუხისმგებლობა ყველა შემთხვევაში ხელისუფლებისაა. მაშინ, როდესაც ისინი გვეუბნებიან, რომ ბნელოდ 90-იანებს არ უნდა დაუბრუნდეთ, რომ ბნელა საქართველოში, რომ იქნება სანქციები თუ კი ხელისუფლება გადაწყვეტს ძალადობას, იმ შემთხვევაში თუ კი ხალხი გადაწყვეტს, რომ ქუჩაში გამოვიდეს და ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ, რომ პოლიციელები ემატებიან რუსთაველის გამზირზე ერთი უწყინარი კარვის დადების გამო და უპირისპირდებიან იქ სამოქალაქო აქტივისტებს. ამიტომ ღარიბაშვილი versus ის განცხადებები, რომელიც არის ეს როგორ მოვა თანხმედრაში, მაშინ როცა გვეუბნებიან თან რომ მოლაპარაკებები და ვადამდელი არჩევნები არის ერთადერთი გამოსავალი ჩიხიდან. ბუნებრივი არის სრულიად დაცდენილი. მარტო საზოგადოების მოლოდინებს კი არა, რაც ნათელია, ხო, როცა რამდენიმე ვალანტებული აქტივისტი მიდის და სულს რაღაცის გაპროტესტება. არ აქვს მნიშვნელობა რისი გაპროტესტება, სულს რომ მიიტანოს რაღაც სიმბოლიკა, დადგას კარავი და სხვა და ამას ასეთი ტიპის ძალით უპირისპირდები, ნიშნავს რომ ადეკვატური აღარ ხარ. ნიშნავს იმას, რომ სრულიად მოწყვეტილი ხარ საზოგადოების მაჯისცემას, სრულიად მოწყვეტილი ხარ რეალობას და უბრალოდ გინდა რომ გეშინია უკვე ყველაფრის. ამას ნიშნავს ეგ, ანუ
მათ უკვე კარვის დადგმისაც კი ეშინიათ და მე მესმის რომ აქედან გამომდინარე ეშინიათ ნიკა მელიასის ეშინიათ ოპოზიციის ამ სიტუაციაში ერთობის ეშინიათ იმის რომ არავინ არ დაიჩაგრა და არავინ თავი არ დაუხარა მათ ამ ძალმომრეობას და აქედან გამომდინარე იქცევიან ასე ამიტომ რა თქმა უნდა სრულად აცდენილია და ასევე აცდენილია საერთაშორისო პარტნიორების და ჩვენი მეგობრების განცხადებებს და მოწოდებებს და საბოლოო ჯამში ჩვენ დიდი ხანია უკვე შეგუებული ვართ მაგაზს რომ ივანიშვილი ადეკვატური არ არის და ყველაფერს იზამს ხელისუფლების შესანარჩუნებლად მაგრამ მის გარშემო არიან ალბათ ადამიანები რომლებსაც სახის აზრით ჯერ კიდე შერჩათ და რომლებიც არაპირებენ რომ მაგათ პოლიტიკურ სამარეში ჩაყვენ ივანიშვილს და ნახოთ ვინ აღმოჩნდება ასეთი ადამიანი რომელსაც როგორც თქვენ ამბობთ საღი აზრი აქვს და იტყვის რამე განსხვავებულს კი ბატონო სერგი დიდი მადლობა ჩვენთან ალბათ არ იტყვიან საღი აზრის ქონა არ ნიშნავს რომ იტყვიან იმიტომ რომ გამბედაობა რო ქონოდათ მელიასთვის უფლებამოსილებს შეწყვეტას მხარს არ დაუჭერდნენ ალბათ გამბედაობის სერიოზული დეფიციტია მაგრამ საღი აზრი ალბათ ვიღაცებს მაინც შერჩა ოშოში მინდა ასე მიჯეროდეს მაგრამ კიდეც რო არ შერჩა საღი აზრი და სულ რო გაგიჟდეს ყველა როგორც ივანიშვილი ეს მათ პოლიტიკურ მომავალში არაფერს არ შეცვლის ისინი აუცილებლად დამარცხდებიან იმიტომ რომ სიმართლე არავის არ დაუმარცხებია კი ბატონო დიდი მადლობა ჩვენთან ჩართვისათვის ჩვენ ვუბრუნდებით რუსთაველის გამზირს სადაც ლევან ხაბეიშვილსა და პოლიციელებს შორის როგორც ჩანს რაღაც დაპირისპირება ამორიგი ლევან რომ გითხრა ახლა რა სიტყვა იცი რა არის პატიმრები ყავს კიდე ბიჭები და სწრაფად უნდა დავწეროთ ოქმი იმიტომ რომ იმ ხალხსაც შველა ჭირდებათ ხო თქვენგან ჭირდებათ შველა სამწუხაროდ ლევან რას ელოდებით და რას იხვალ ოქმის შედგენას იმიტომ რომ ქურდები არიან და ქურდები რო არიან უნდა დააოქმონ ეს არ წერენ ახლა ამდენხანად დავსდო რომ ოქმი დაწერეთ ხო და არ წერენ იმიტომ რომ უნდა დაწეროთ თვითონ არიან ქურდები და იმედი რომ დავაოქმებინებთ სხვათა შორის გადამალეს ის ვინც მოიპარა რო იძახოდა რომ აი როცა მინდა დაგიბრუნებო გადამალეს გაიპარა ახლა აქიდან რა ოქმის შედგენას იხვალ ის რომ მომპარეს კარავი. აქედან მოუვარო. გარდა იმისა რომ ესე მოიპარე კარავი იპარავ ახალგაზრდა აქტივისტებს ამიტომ შეადგინე ოქმი და მოეშვი ახალგაზრდების მოყარება ნახევარი საათია ათეულობით ახალგაზრდას იპარავენ ეს ქურდები ჯერ ჩვენ ყარავენ იმას რა ქვია კარვებს და მერე იპარავენ ახალგაზრდებს ესენი არიან ქურდები კლასიკური გაგებით აი მოსკოვში როგორც იქცევა რუსი ხელისუფლება ისე იქცევა ჩვეულებრივად რუსული მეთოდებით ამასობაში ოქმის შედგენას აგვიანებდა ნახევარი საათი და ათეულობით ახალგაზრდა მოიპარეს აქციიდან აი ესე კარავთან ერთად იპარავენ რომ გავრცელა ინფორმაცია რომ 10 ადამიანია დაკავებული კიდე დააკავეს აგერ ნეკლები აქვს დაზიანებული ადამიანებს ფეხი აქვს დაზიანებული მე მგონი ფარულავა დააკავეს ხო პოლიცია ფიზიკურად გაუშვერდა კი აქ გვეჭიდებიან ვერ ხედავთ რომ გვეჭიდებიან და მოგპარე და აი ესეო ჩვენ ვართ კანონი და დაგიბრუნებთ რომ გვეუბნებიან ბესპრიძელია ჩვეულებრივი ესენი არიან ქურდები გარყვნილები არიან ძალიან აი კანონზე რომ უნდა ილაპარაკონ ეგ არ იციან ჩვენ ვართო კანონიო იძახიან
ნელა აი ამათა უნდა მივიდა აი ამათა უნდა შეავსონ ამ ქურდებმა ოქმი ოღონდ უნდა დააოქმონ რომ თვითონ არიან ქურდები და მაგიტო არ წერენ ოქმს მე რაღაც ნელა რატო უშლი ჟურნალისტს გადაადგილებას გაიწიე რა წესრიგი დაიცავეთ ჩვენი შვიდა ნელა ველოდები ოქმს აი ქურდისგან ახალგაზრდებს რო იპარავთ მათამდე კაცო შევადგენ ოქსო და ეგეც გაიპარა აი ეგერ არის ჩვენ არ გვითხოვია დახმარება დაგვეხმარეთ პროვოკაცია არ მოხდა დადეკით პერიმეტრი შეასრულოთ დავალება ოქმი მოიტანეთ რომ ჩვენს არა ამასობაში წენიანი იპარა თანაირად დაგელოდო იპარავ ახალგაზრდებს იპარა ამასობაში დააოქმე რომ გავიგეთ რომ ქურდები ხარ განებებთ ამ რომ ოქმი მოიტანეთ ახალგაზრდებს თუ იპარავ რა ამასობაში მეუბნები რომ მოვიტანო ქსო და ახალგაზრდებს იპარავ და ორი წუთის არ ახალგაზრდებს წინ გამოვედი ერთი წუთის წინ ნახევარი საათია არაფერი ეს კიდე კაი მარტო ორი წუთის წინ მითხარი ნახევარი საათი აი ის კაცი აატახო გაიქცა გვარი გობეჯიშვილი ოქმი რატო რომ ვიღაცა კოსმოსს მარისდე მაცალი არავის კიდე იპარა მე თქვენ რო იქურდეთ იმაზე არა მაშინ ოქმი დავწეროთ აბა როგორ დავწეროთ ოქმი ამასობაში ახალგაზრდებს იპარავ რანაირად გაცალო არ ცხენია ბიჭო არ ცხენია ინგოგოს რა პასუხს ნელა დაველოდოთ ოქმი უნდა დააოქმონ რომ ქურდები არიან და სანამ არ დავაოქმებინებთ არ წავალთ სანამ არ დააოქმებენ არ წავალთ მოგვე თემო მოგვე ის ოქმი და წავე ოქმი საქმეები ვიფიქსებ ოქმი სანამ არ იქნება მანამდე არ მოვეშვი ყველას არა ყავთ ოქმი გინდა ოქმი ოქმი დაკავებულებს გადიხარ თუ დასაკავებლებს ოქმი გინდა ოქმი ბატონებო ოქმი გინდა თქვენი საქმე რაც არის გააკეთეთ ბავშვების მოპარვა კი არა თქვენი საქმე დააოქმეთ რომ იქურდეთ 173 ოქმი მოიტანეთ ოქმი რა ხდება ოქმი მინდა ესე შევით 10-ზე მეტი სად არის ეგ ოქმი მინდა ოქმი წინააღმდეგ კარგია ოქმი მინდა დავშვიდებული ვარ ოქმი მინდა დამშვიდებული ვარ ოქმი მინდა ნახევარი საათი დაგდებ შეადგენ და იპარავ ახალგაზრდებს ამასობაში არ არის სწორი ოქმი მოიტანე მოვიტან სად როდის ოქმი ერთი შედგენილია მეორეს ხო გელოდები ნახევარი საათი და კიო და აგერა ვარ სანამ ოქს არ მოიტან ჩვენ არ წავალთ აქედან ოქმი მოიტანეთ და გავალთ რა დააოქმეთ რომ ქურდები ხართ არის ძარცვა კლასიკური მეთოდი ველოდები ოქს რა ვიცი იმედია ოქმის წერა იციან სადაც წახვალთ იქ წამოვალ აი იპარავ კაცო მალავ უფროს მალავ აი მე მგონია რომ იმდენი შეუულია რომ არ დაიმალოს რა ვიცი გადავიდეთ ავტომატურად ციკო არა ის სანამ ოქს არ მოიტანს არ გავა ბესპრიზელ შიკები არიან და მაგითო დააკავეს. კარავი ჩვენ მოგპარეს და ახალგაზრდებს იპარავენ აქციიდან. სემენ ორს ნეკნები აქვს. ნეკნების პრობლემა აქვს და ერთ ფეხის. ათეულობით ახალგაზრდა დააკავეს. ოღონდ თვითონ იქურდეს და იმაზე. ეხლა ვცდილობთ რომ დააოქმონ თავიანთი ქურდობა და არ აკეთებენ. კიო გვეუბნებიან რომ დააოქმებენ. მაგრამ სანამ არ დააოქმებენ არ წავალ აქედან. ლეონ თუ არ მიიღებთ ამ ოქმის გასავლელს. არაფერი სანამ აი ესე სადაც წავა იქ გავყვები არ ვიცი. თუ წავლენ და კარავს შემოვიტან. დღეს კიდევ შეეცდებით დავიცან. სანამ თუ ოქს მოიტანენ ის ახალგაზრდები არიან მისახედები. თუ ოქს არ მოიტანენ დაველოდები სანამ აქ იქნებიან, სანამ არ დააოქმებენ რომ ქურდები არიან არ წავალ. ლევან ის გელაპარაკებოდა წაგან გაგეცნოთ პოლიციიდან ხო აი ოქმის შედგენაზე რომ გიხართ. არა ეგენ იძახიან ნახევარი საათი რომ ოქში ადგენ. აქ ახარ თქვენ ჟურნალისტები და ხედავთ რომ ნახევარი საათი ამბობენ რომ დააოქმებენ, მაგრამ ამასობაში ახალგაზრდებს იპარავენ. ქურდები არიან ჩვეულებრივად. შეიძლება ოქმის წერა არ იციან და ვერ წერენ, არ ვიცი. თავზე რომ დავადგები ალბათ თუ ვინმე მაროკარ ნახა ვერ წერენ და ამიტომ არ შეიძლება სადმე შეადგინონ ახლა ვინ წერა კითხვა იცის იმასთან და მოიტანონ მე ოქმი. ყოველ შემთხვევაში ოქს ვითხოვთ. ყავთ იქ პარტიაში.
სადა ვისის დამალე ეს? ოქმი მოიტანე და არ გადმოვალ, კაცო, ოქმი. ეხა ისიც ოქმი სად არის ოქმი? სანა მოქვს არ მოიტანე. აგე ესე ჯერ ეს კაცი პირდებოდა, მერე მეორე პირდებოდა ის გაიპარა. ახლა აგერ ბატონი ლაშა პირდებოდა. რას გაწვევი, კაცო, მე რას გაწვევი? ოქმი მინდა. მოგმართეთ წერილობი. რა მოგმართო, აგერა ვარ გეუბნები, დანაშაულზე გეუბნები აგერ. ან ვიცით ვარავ, სებ. გონიათ რომ თქვენი ქურდობა და დაოქმოთ, იდეაში ეგრეა. და ეხა მაგიტო არ წერო. არანაირი ქურდობა. მაშინ შეტყობინება მაქვს თქვენთვის. ეს სიტყვიერად არ გენდობით. ნახეთ, ოქმი დამა ერთით რა რაგჭის რა. ოქმი მოიტანეთ. რო შეტყობინება გაგემართა გაჩერდეთ და დაელოდეთ. ის დაველოდო. ნახეთ და მოიპაროთ ახალგაზრდები ამასობაში. ახალ ნაწილზე. ახალგაზრდები იპარო ამას. დაძაბულობის ფონს. ნახევარ საათი ოქს ხო კაცო, დაძაბულობის ოქს მევქნი. ოქმი მოიტანე, ოქმი წერა არის. ოქმი შეადგინე ბატონო. ოქმი შეადგინე. მოდი გელოდები კაცო აგერავა. რამდენი ხანი? რო ამასობაში კიდე ვინმე მოიპარო? აი ყველა დაკაი. აბა რას ვაკეთებ ლაშა? თქვენ თო პროვოცირებთ. მაშინ ოქმი მოიტანე ლაშა. რა პროვოცირება ოქმის დაწერას ხო ამდენი ხანი? დაელოდება ეს. ხო მეუბნები კარავს დაგიბრუნებო. კარავს დაგიბრუნებო ხო მეუბნები. დამაოქმებინე. გადავიდეთ ტროტუარზე და სიტყვაზე არ გენდობით, რომ ქურდები ხართ, მოპარეთ კარავი კაცო და ეხა. ოქმი ბატონო ლაშა, ოქმი. სავალ ნაწილს არ გადავიდა. სავალ ნაწილზე. ლაშა შეუულია ჩვენა რა. უკაცრავად. ოქმი მოვიტანოთ, ოქმი. უკაცრავად. ოქმი. სად არის პოლიციის უფროსი? მემანიშვილი, ბატონ მემანიშვილი მინდა საუბარი. ოქმი. მეგობრებო, ეს არის კონსტიტუცია, რომელსაც თქვენ ეხლა ფეხქვეშ თელავთ, ჩვენ გვაქვს სამართლიანი უფლება, მშვიდობიანი პროტესტი გამოვხატოთ. მემანიშვილი სად არის მაინტერესებს? პოლიციის უფროსი მოვიდეს და გამწეს პასუხი, რატომ არ ღვევს საქართველოს კონსტიტუციას. სად არის მემანიშვილი? რატომ აკავებთ უკანონო ჩვენს აქტივისტებს, საქართველოს მოქალაქეებს, რატომ წირქვეშ, რატომ იგდებთ საქართველოს მოქალაქეებს? ეს არის ბიჭებო კონსტიტუცია, თქვენ ეს უნდა დაიცვათ. ეს არ არის რუსეთი, ეს არის საქართველო. ჩვენ გვინდა მშვიდობიანად ვიცხოვროთ ამ ქვეყანაში. მემანიშვილი მინდა, სად არის თქვენი უფროსი? როგორც წინაზე მშვიდობიანად ვესაუბრე, ასე ვითხოვ მასთან საუბარს. სად არიან ჩვენი დაზარალებულები საავადმყოფოში, რატომ მიყავთ? რატომ დაუმტვრიეთ ნეკნები? რაზე მეტყობებს სამართალს? ეს არის რუსული მოქმედების სქემა, როცა მშვიდობიან მოქალაქეებს აკავებენ სამართლიანი პროტესტისთვის. გოგა მემანიშვილი სად არის? მე იმ კაცს ვესაუბრე წინაზე ძალიან მშვიდად წყნარად აუხსენი. სად არის გოგა? გიორგი, რას გეგმავთ მაშინ, როდესაც არც ერთი სარავი ადგილზე აღარ არის და ჩვენ მოვითხოვთ კანონის ფარგლებში მოქმედებას. საელჩოებმა უნდა მიაქციო ყურადღება რა ხდება ქუჩაში. ეს არ არის მოსკოვი, ეს არის თბილისი, ეს არის თქვენი კონსტიტუცია. ოპერატორები არ ვიცი, კონსტიტუციას არ ღვევენ ესენი. სად არის პოლიციის უფროსი? მოვიდეს და დამელაპარაკოს. ბიჭებო, ღიმილის მაგივრად მემანიშვილი რომ მოიყვანოთ ჯობია. სად არის გოგა მემანიშვილი? პოლიციის უფროსი მოვიდეს და დამელაპარაკოს. ჩვენ გვაქვს უფლება მივიღოთ სად არიან დაზარალებულები. რატომ მიიღეს დაზიანებები აქტივისტებმა? სად არის გოგა მემანიშვილი? მოვიდეს და პასუხი გამცეს. რატომ არ ღვევს კონსტიტუციას? კონსტიტუციის 21 მუხლი მიუთითებს ზუსტად ჩვენს უფლებაზე სამართლიანი ერთი წუთით შეკრების თავისუფლება არის კონსტიტუციის 21 მუხლი. რა იყო აქ არამშვიდობიანი, რატომ დააკავეთ ჩვენი მოქმედები, ჩვენი აქტივისტები? სამოქალაქო აქტივს რატომ აპატიმრებთ? სად არის პოლიციის უფროსი? ეს არის რუსული პოლიციის ქმედებები. სად არის გოგა მემანიშვილი? საუბარი მინდა გოგა მემანიშვილთან, სად არის? სად არის? ბიჭებო, იმიშვით აი განან ძალიან მშვიდად. ბიჭებო, სად არის პოლიციის უფროსი? საუბარი მინდა. გამატარეთ, სად არის პოლიციის უფროსი ბიჭებო? სად არის გოგა მემანიშვილი? სად არის? რატომ მიჭერთ? სად არის გოგა მემანიშვილი? გამატარეთ, ნუ მიჭერთ, მე თავისუფლად გადავადგილდები. გზაზე არ გადავდივარ, მინდა მანქანასთან მივიდე. კი ბატონო, გადავიდეთ ტროტუართან, რომ არ მივცეთ უფლება პროვოცირების. გადავიდეთ ტროტუართან თუ შეიძლება. სად არის გოგა მემანიშვილი? სად არის გოგა მემანიშვილი ბიჭებო?
გოგა მემანიშვილი სად არის პოლიციის პროსტხო მოვიდეს ამათაც კანონი გასაგებია მოიდეს ოქმი და შეადგინა შეკრებილები კი ოქმი შეადგინა ვისთვის გახართ აქ მე თქვენ და დებატებში კი არა უკაცრავად მოტრიალდი თქვენ გესაუბრებით თქვენ მილიცია არ ხართ პოლიცია ხართ საქართველოს პოლიციის ფორმა გაცვიათ მოტრიალდი თუ შეიძლება ბატონო მოტრიალდი და გამეცით პასუხი სად არის გოგა მემანიშვილი რატომ ალავთ სახეს მოტრიალდი და გამეცით პასუხი პოლიციის უფროსი რა მომიყვანეთ ბიჭებო ეს ფორმა არის საპატივსაცემო ფორმა მე მინდა აი ამათ ფონზე გავაკეთო განცხადება ეს არ არის ხელს რომ კიდებთ ეს არ არის რუსეთის ფედერაციის კონსტიტუცია ეს არის საქართველოს კონსტიტუცია ეს ბიჭები არ არიან მილიციონერები და არ უნდა მოიქცნენ როგორც მილიციონერები მათ პოლიტიკური დაკვეთა არ უნდა შეასრულონ ამიტომ ვითხოვ კონსტიტუციის ფარგლებში პასუხს რატომ აკავებენ აქტივისტებს ბატონო ლაშა მოიცა რა გჭირთ ახლა ოქმი მინდა ისი ოქმი რაც ქურდობის შესახებ და გაცნობა და ოქმი და შეადგინა ხო არ არის მე ეგ ოქმი და რა ვიცი მოიტანე ოქმი და დაგანებია კი ბატონო გავაბარდე ესე სავალი ნაწილი ანა ერად აი მოიცა ლამპო დადიან ახლა მანქანებია და ერთი წუთი ბოდიში შარმოგაცრო არა ფექცენი თავობი ბუმბად ვაგერახა კი ბატონო დანაშაულის შესახებ მინდა რომ შეტყობინებს ოქმი შეგვიძლია შევადგენ თანმეუნებით არ შევადგინო თანმეუნებით შევადგინო და რა გავიგო ბატონო შედგენილი სიტყვაში ვემატყუეთ ვიხდი თანმეუნებით შედგენილიო თანმეუნებით რომ შევადგენო და შეადგენ თუ არ შეადგენ ამასობაში იპარებ ადამიანებს მოიტანეთ ოქმი როგორ არა მოიპარებ ათეულობით ნეკნებიც დაუზიანეთ და ფეხიც ოქმი მოიტანეთ მოიტანთ სიტყვაზე კი ვერ გენდობით მაგრამ ეგ მაინც მითხარით ბატონო ლაშა მოიტანოთ თუ არა წერილობით ბატო აგერ გატყობინებთ ამდენი პოლიციელი ხართ კაცო ოქმი უნდა მოიტანოთ და გადმოგეცემათ რა წერილობით კაცო ოქმი შეადგინეთ ბატონო ლაშა აუ ეს კანონმდებლობა არის ოქმი არავსებ თქვენ მიმართეთ წერილობით რა წერილ პრესს მიმართო რას ლაპარაკობთ ამდენი პოლიციელი ხართ ქურდობაზე გატყობინებთ რა პროცედურა ხო არ გადაირიეთ მე თუ ვიტყუები არა თქვენ არის ალბათ კანონი მე თუ ვიტყუები მაგას კანონი დაადგეს და არა თქვენ არ ხართ კანონი სხვადასხვა მიმართეთ მე და არავის არ მიმართო ოქმი უნდა შეადგინო ოქმის წერა გაგიმართეს უკვე ჯერ ასჯერით რომ არ გესმით ოქმი სადა ოქმი დაგველო ტროტუარი არა ხალმეურები რომ დამელოდეო ხალმეურები რომ წეილობით მომართავდა მე გითხარი რა მე ამი გიხსენი ტრენი ვადებულები არის ოქმი შეცვლილი ვადებულები სადა მე ხელი რუსი მილიციონერები არ ღვევენ ჩვენს უფლებს ამიტომ მოდით შვიდობიანად დაველაპარაკოთ პოლიციას აუხსნათ რომ მათ აქვს შანსი სწორ მხარეს დადგენ და შეწყვიტონ ძალადობა ინფორმაცია მინდა მოგეწოდოთ რატომ დააკავეს ლაშა ფარულავა გეტყვით რა იმიტომ დააკავეს რომ მან ნიკა ფარულავა ბოდიში იმიტომ რომ მან შეძლო თავისი მობილური ტელეფონით გადაეღო ის კადრები როგორ ექცეოდა პოლიცია თავის მანქანაში ანუ პოლიციის მანქანაში ჩატენილ სამოქალაქო აქტივისტს მას ჰქონდა კადრი და აი ეს კადრი ჩვენ გვაჩვენა რამდენიმეს დააპირებდა ტელევიზიებისთვის მიწოდებას არ ვიცი მოასწრო თუ არა თქვენთვის გადმოცემა ამ კადრების მაგრამ დიდი ალბათობით სწორედ იმიტომ მოიპარეს და მოიტაცეს ის ადამიანი რომ შემდეგ შესაძლოა აიძულონ და წაართვან მობილური ტელეფონი და წაშალონ ის კადრი რომელიც მტკიცებულებაა იმისა თუ როგორ ექცეოდა სამოქალაქო აქტივისტებს პოლიცია მოვითხოვთ პოლიციის უფროსთან შეხვედრა ერთად და ვაიძულო დაიცვან ჩვენი კონსტიტუცია ადამიანი რომელიც არის ლაშა ჯოხაძეს ფხილად იყავით არ დაზარავდეთ თქო გიორგი იცი რა ძალიან ბევრი ხალხი დაიძრა ქალაქში სხვადასხვა მიმართულებიდან და შემოგვიერთდება ენცით რატომ ეს არ არის პოლიტიკური პროტესტი ეს არის ჩვეულებრივი სამოქალაქო საზოგადოების პროტესტი პოლიცია მილიცია არ უნდა გადაკეთდეს ჩვენ ეს შევძელით ერთხელ და კიდევ უნდა გავუმეოროთ იგივე პოლიციას უნდა შეუნარჩუნოთ ღირსება მათ არ უნდა დაარღვიოს საქართველოს კონსტიტუცია უნდა შევძლოთ ჩვენი მოქალაქეები დაიცვან და არ გადაიქცეს მივანიშვილის პირადი დათვისწერობა და ეს ყველაზე ცუდი მაგალითია რას აკეთებს ღარიბაშვილის სახელის სცენება ღარიბაშვილი წარმოადგენს იმ რადიკალურ პოზიციას
რაც მასთან ასოცირდება იმ რუსულ და ნაძირალაქმედებებთან ასოცირდება, რითიც ყოველთვის იქცეოდა, არ დაეჯახოთ ფრთხილად იყავით. გადავიდეთ. არ დავარღვიოთ მაქსიმალურად დავიცვათ წესრიგი, რომ არ მივცეთ პოლიციას მილიციონერებს უფლება დაკავებისა. ისინი იყენებენ კანონს ინტერპრეტაციის იმ საშუალებით, რომელიც მათ აძლევს საშუალებას ჩვენ მოქალაქეები დააკავოთ. გიორგი, პარლამენტისკენ კიდევ მოდიან თქვენი მხარდამჭერებიდან. ჩვენ ბრუნდებით სტუდიაში, ჩვენ სტუმრებთან ერთად პარალელურად თქვენ უყურებთ კადრებს რუსთაველის გამზირიდან, სადაც პოლიციელებმა აქტივისტებს მოპარეს, ასე შეიძლება ითქვას, კარავი. ლევან ხაბეიშვილი, გიორგი ჩალაძე, გიორგი კაპანაძე მივიდნენ აქციის მონაწილეებთან მხარდასაჭერად. გიორგი ჩალაძემ ახლა თქვა, რომ რეგიონებიდანაც დაიძრნენ ადამიანები, არ ვიცით ეს ინფორმაცია კიდევ ერთხელ უნდა დავაზუსტოთ მათთან ალბათ. იქამდე კი ალიკა კუპრავასთან, ჩვენი სტუდიის სტუმართან მინდა დავაზუსტო, რატომ ითხოვს ლევან ხაბეიშვილი ასე დაჟინებით ოქმის შედგენას, ეს რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, ანუ რაში მდგომარეობს ამ შემთხვევაში ოქმის აზრი. კი ბატონო. და რატომ ეუბნებოდა, დავამატებ უკაცრავად, პოლიციელი ეუბნებოდა ლევან ხაბეიშვილს, რომ წერილობით მოგმართეოდა, ეს გაგვეცინეთ ჩვენ ამაზე და აუხსნათ მაყურებელს, რატომ არის სასაცილო. მდგომარეობა არის უკვე ეს ყველაფერი. რასთანაც გვაქვს საქმე. მე მინდა ჩემი მეგობრები, რომლებიც დაკავებულები არიან გავამხნეო და მართლა ამაყივარ ამ ადამიანებთან გულში დგომით. გიორგი მუმლაძეს აი 1000-ჯერ რო დააკავოთ, მაინც ვერ შეაშინებ და ყველა ეხა ვინც იქ იმყოფებით ფორმიანები, ყველაზე მაგარი ბიჭი არის. იმიტომ რომ იცავს სუფთა გულით იმას რისის ჯერა. კი ბატონო, ახლა გადავიდეთ ოქმზე. პირველი იყო ის, რომ ჩვენ თითქოს არ ქონდა შეკრების უფლება და როდესაც წაუკითხავ 20 მეტრიანი რადიუსი მიხსენეს და ჯერ უთხარი საქართველოს კონსტიტუციის სტანდარტის შემდეგ წაუკითხე შენობები, სადაც არის ეს 20 მეტრიანი შეზღუდვა და პარლამენტის შენობა რო იმ ჩამონათვალში არ იყო, მე გართულება ქონდათ კარავზე. და ეს ორი კარავი მოიპარეს უბრალოდ პოლიციელებმა და მოიპარეს და გაიტაცეს ჩვენი მეგობრები. ანუ ეგ ადამიანები დაკავებულები კი არ არიან, ეს არიან გატაცებული, აი ლეკები რო იტაცებდნენ გამოსასყიდის მიღების მიზნით ადამიანებს, ისე გაიტაცა ფორმიანმა ადამიანებმა, პოლიციელებმა არა. თუ ჩემთვის დღეს დასრულდა ეს ადამიანები სამართლის მხარეს არ არიან, ესენი არიან ჩვეულებრივი ფორმირება, რომლებიც პოლიციის ფორმაში არიან. ორი კარავი მოკპარეს და ეხლა სასაცილო მდგომარეობაში იგდებენ საკუთარ თავს. უქმიო რა უქმი შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებ რომ დღესვე თავისი ფეხით მოაცუნცულო ის კარვები რომლებიც მოკპარეს. კარვის შოვნაზე კი არ არის პრობლემა. ეს პროტესტი კი არ შეწყდება. პირიქით, თქვენ გვაძლიერებთ მეგობრებო, თქვენი ასეთი ქცევებით, რომ კიდევ უფრო ბევრნი ვიყოთ და კიდევ უფრო პრინციპულები ვიყოთ საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმთან წინააღმდეგ ბრძოლაში. ანუ მოკლედ რომ თქვა, ეს ოქმი, რომელსაც ლევან ხაბეიშვილი ასე დაჟინებით ითხოვდა, თუ პოლიცია დაწერს ამ ოქმს, ნიშნავს იმას, რომ თვითონ წაიღეს კარავი, რომელიც ეკუთვნოდათ აქტივისტებს და რომელიც კანონის მიერად არ უნდა მოეპარათ. თუ პოლიციას არ აქვს აღებული და მოპარული, ჩვენ მოუპარეთ საკუთარ თავს კარავი. პოლიციამ მოიპარეს. კარვების ეშენია უკვე ამ ადამიანებს. აი კარვის გაშლა პარლამენტის წინ იყო თითქოს მათი პრინციპული გამოხატულება, რომ არ დავა. უარეს მდგომარეობაში რო აღმოჩნდით, მაგაზე თუ ფიქრობ და ერთ გამოსავალს შევთავაზებ უფასო რჩევას ქართულ ოცნებას. ქართული ოცნების მიმართ რჩევა არ მაქვს ზოგადად საერთოდ, მაგრამ ვადამდელი არჩევნები მაინც დაიდება ნებისმიერ შემთხვევაში და ეხლა ნდობა რომ უნდა გამოუცხადოთ თქვენს მონამორჩ მთავრობას, გირჩევნიათ რომ ჩააგდოთ ეგ და ორგზის უნდა ჩააგდონ იმისთვის რომ მოდებელი არჩევნები დაინიშნოს და ასევე მინდა კითხოთ ირაკლი, სანამ საუბარს დავასრულებთ, თქვენი აზრით რატომ ეშინია ასე ხელისუფლებას კარვის რუსთაველის გამზირზე? ეს რამე წარსულთან ხომ არა ეს დაკავშირებული, რომ მე საახალწლოდ რაღაც ატრაქციონებით ჩანაცვლება უწევთ და ეს რაღაც ერთგვარი შფოთი და წინასწარი შიში აქვთ იმისა, რატომ კარავი არა რუსთაველის გამზირზე? ისეთ როგორ არის, ანუ ჩვენ ხედავთ უკვე აგონიაში ყოფ ხელისუფლებას. აგონიაში არის იმიტომ, რომ მათ უკვე ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვეს, არჩევნების გაყალბება მოუწიათ, კარტოგრაფების საქმე გამოიგონეს, ამ საქმემაც ვერ იმუშავა. უკვე გახარიაც კი მიხვდა პოლიტიკურად, გახარი რატო გადაგდა, რატო დაინიშნა ღარიბაში, გახარიაც აქვს ლაურების უნარი და ხვდება ეს ადამიანი, რომ 20 მიზის მერე ხა მეორე სისხლიანი ტრაგედიაზე ხელი არ მოაწერა უბრალოდ. ანუ ჩვენ პირდაპირ ხედავთ გახარიაც განცხადება გამომდინარე, რომ სისხლის დაღვრაზებლის უკვე ეს ხელისუფლება იმ ხრივ, რომ ძალიან საშიშ, ასე ვთქვათ, ბრძანებას ცემდა, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება, როდესაც უნდა შეჭრილიყო
უთმენ სამოქალაქო აქტივისტებისა და პოლიტიკოსების სავსე შენობაში ნიკამელიას დასაკავებლად. ხარდამის რომ ეს იყო პოლიტიკური დაკავება, უნდა ჩადენილი იყო ძალიან ბრუტალური მეთოდებით, რითაც ჩვენ უბრალოდ ჩვენმა დასავლურ პარტიამ პირდაპირ მოუწოდეს ესეთ ხელისუფლება, რომელიც პოლიტიკურ ოპონენტს აკავებს და ესე ძალადობრივად ექცევა. რა თქმა უნდა, არის წამსვლელი ყველაფერზე და ეშინია ყველანაირი პროტესტის, იმიტომ რომ პროტესტი და სამოქალაქო ერთობა და საერთაშორისო საზოგადოების ეწოლა არის მისი დასასრულის მთავარი რეცეპტი და როცა ხედავენ კაროებს ელანდებას დასასრული, თუმცა მე მათ ვეტყვით, რომ უბრალოდ არაფერი აღარ გადაარჩენს, იმიტომ რომ რუსულ ორბიტაზე დაბრუნებას არც ქართული საზოგადოება, არც საერთაშორისო საზოგადოება არ აპირებს და კაროებითაც და ყველანაირი პროტესტის სხვა გზითაც მალე მათ მოუწევთ უკან დახევას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ჩვენთან სტუმრობისთვის. ვარაუდობ, რომ ბრუნდებით რუსთაველის გამზირზე და ჩვენს მაყურებელსაც შევთავაზებთ ახლა აქციიდან. გიორგი მამალაძე მივიდა, როგორც კადრებში ვხედავთ და ასევე კადრებში ვხედავთ, რომ მნიშვნელოვნად მოიმატეს პოლიციელებმა. ბრუნდებით ისევ რუსთაველის გამზირზე აქციით და დავით ჭიჭინაძესთან ერთად შემოგერთდებით ისევ. ფიგურად ეხებოდნენ და ურტყამდნენ ადამიანებს, რომლებსაც გააჩნიათ ლეგიტიმური პროტესტი და გამოხატვის თავისუფლება გააჩნიათ, იმ ადამიანებს უზღუდავენ იმ პროტესტს, რომელიც დღესდღეობით ქვეყანაში არის და ეს შეეხება რა თქმა უნდა პოლიტპატიმრებს, რომლებიც ქართულ ოცნებამ გამოკეტა და გაავსო საკნები, ასევე მოპარული არჩევნები, რომელიც აუცილებლად ვადამდელი არჩევნები უნდა მოხდეს და ჩატარდეს. რაზე მეტყობებს, როგორც თქვენ ამბობთ, პოლიციის ესეთი გადამეტებული ძალის გამოყენება სამოქალაქო აქტივისტების მისამართი? მე პირადად, როდესაც დავინახე, მე აქ არანაირი არც მოძრაობას ზღუდავდნენ საავტომობილოს, არაფერს არ ზღუდავდნენ, მოდიოდნენ ადამიანები, აი სადაც არანაირი გადაადგილების, ასე რომ ვთქვათ, შეზღუდვას ხელს არ უშლიდნენ, მაგრამ ამ ადამიანებმა, როდესაც დაინახეს კარავი და ჩემი აზრით დიდი, ასე რომ ვთქვათ, ეჭვი მაქვს, რომ ღარიბაშვილის მოსვლისთანავე ეს ბრძანება გაცა, რომ ვისაც კი პროტესტი გააჩნია ამ ქვეყანაში, ყველას ფიზიკურად გაუსწორდნენ, აქედან გამომდინარე დაიწყო რეპრესიები იმ ადამიანების მიმართ, ვისაც გააჩნია, ასე რომ ვთქვათ, საწინააღმდეგო აზრი. აი ეს კაცი დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში თორნიკე მამალაძის, გიორგი მამალაძის ძმას უსმედით. თქვენ ახლა რუსთაველის გამზირზე მივიდა, ისიც სადაც მოძრაობა საქართველოსათვის აქტივისტებს წაართვეს პოლიციელებმა კარავი, მათ შეუერთდნენ პოლიციელები, პოლიტიკოსები. ვნახოთ რა იქნება, ჩვენ კიდევ შემოგთავაზებთ კადრებს რუსთაველის გამზირიდან და სტუდიაში ვბრუნდებით დავით ჭიჭინაძესთან ერთად. ბატონო დავით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დღეს საგანგებოდ შეგარჩიეთ სტუმრად, იმიტომ რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც იწინასწარმეტყველა, ასე თუ შეიძლება ითქვას ის, რომ გიორგი გახარია წავიდოდა და მას ჩაანაცვლებდა ირაკლი ღარიბაშვილი. რატომ ირაკლი ღარიბაშვილი? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. რა არის იცით, თუ ჩვენ შევხედავთ იმას, რომ ქართულ ოცნებაში მაინც არსებობს იმისი აზრი, რომ ვადამდელი არჩევნების ჩატარება მოუწევთ. პლუს გახარია მათთვის საკმაოდ უკვე სერიოზული ტვირთი იყო, იმიტომ რომ დაიწყო მან გარკვეულწილად შიდა დაპირისპირებებში გამარჯვების მოპოვება, იქიდან გამომდინარე მისი კადრები ვერ ჩაანაცვლეს. გვაქვს ადგილობრივი არჩევნები, რომელიც ახლა ესეთი განვითარების პირობებში, როდესაც მელიაზე ესეთი შეტევა, რა თქმა უნდა, ამ არჩევნების საერთოდ ჩატარების დღის წესრიგში დაყენებაც კი იქნება ალბათ პრობლემა, იმიტომ რომ რეალურად არ შეიძლება არჩევნები ატარო და თანამედროვე დროს თელ ოპოზიციას ებრძოდე. იქიდან გამომდინარე, მაგრამ რეალურად მე ვფიქრობ, რომ აი ეს ცვალებადობა, რომელიც წავა, ალბათ უფრო ღარიბაშვილი, იმიტომ რომ პარტიაში საკმაოდ სერიოზული გავლენა აქვს. მოდით ესე რომ ვთქვათ, იმ 2000 აქვს კი ასეთი გავლენა, თუმცა სხვა არავინ აღარ დარჩა ქართულ ოცნებას და ამიტომაც მოუწიეთ ღარიბაშვილის შემოbrunება. ღარიბაშვილი თავის დროზე უყვარდათ პარტიაში, მოდით ესე რომ ვთქვათ, ეხლა მოგეხსენებათ 2000. რის გამო უყვარდათ? ნუ ალბათ უფრო კომუნიკაბელური იყო და უფრო კომუნიკაციაზე ძალიან ადვილად ახორციელებდა იმ 2012 წელს და გახსოვთ თქვენ მისი ცნობილი გინებები ეხა გულიანი ესე რომ ვთქვათ და 2018-ში, როდესაც მეორე ტურის წინ ღარიბაშვილი პრაქტიკულად წინა პლანზე იყო წამოწეული, იქაც გამოჩნდა ხო 2012-იანების უკან შემოbrunებაზე. მე მათი გულის მოსაგებად ღარიბაშვილი მინისტრათაც დანიშნეს და ეხლა თუ პარტიის შეკვრაზე არის ლაპარაკი, რომ გახარიას წასვლის შემდეგ გახარიას მიმართ ძალიან დიდი სიმპათია არსებობს, როგორც საზოგადოებაში ყველაზე რეიტინგულია და ისე იმ პარტიაშიც საკმაოდ ბევრი ხარდამჭერი ყავს.
და აქედან გამომდინარე რაღაცით უნდა დაბალანსდება. კობახიძით და კალაძით ნამდვილად ვერ დაბალანსდებოდა, იმიტომ რომ კალაძე პირდაპირ სუსის მტერია, ეხლა წარმოიდგინეთ როგორი საყურებელია ლილუაშვილი თავის მტერზე ნამდვილად ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ რომელიც მას პირდაპირ უპირისპირდებოდა. ეხლა კობახიძე საერთოდ ნუ კომედია მაგაზე არ შეიძლება ლაპარაკი. ჩვენ შეიძლება კომედიას ვეძახით, მაგრამ არც კი 10 წუთის წინ ქართულმა ოცნებამ ინგლისურ ენაზე ტვიტერზე დაწერა, ახლა ვნახულობ ამას და ისინი წერენ, რომ მიუხედავად იმ მოწოდებებისა, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებისგან ისმის საქართველოს მიმართულებით იმაზე, რომ დეესკალაცია მოხდეს სიტუაციის, როგორც ჩანს, რადიკალურმა ოპოზიციამ სიტუაციის გასამძაფრებლად კვლავაც ქუჩის გზით ძალადობა აირჩია პოლიციის წინააღმდეგ იმისათვის, რომ მათ კიდევ ერთხელ წყალი შეუყენონ, ალბათ ასე ითარგმნება ზუსტად ინგლისურიდან, პოლიტიკურ პროცესს და კიდევ უფრო გაამძაფრონ პოლარიზაცია ინგლისურ ენაზე ტვიტი ქართული ოცნების ამოვიკითხე ახლა მე. არ ვიცი რა იმედით ტვიტავენ ახლა ამას, მაგრამ ფაქტია, რომ საერთაშორისო საზოგადოება ძალიან მკაფიო გზავნილებს აგზავნის ეს დღეებია განსაკუთრებით გიორგი გახარიას წასვლის შემდეგ. ანუ ამასაც არ გაითვალისწინებენ, რამეს გაითვალისწინებენ, რამე ესმით? მე ვფიქრობ, რომ ის ჯგუფი, რომელიც უფრო რადიკალურად იყო განწყობილი, მოდით ესე რომ ვთქვათ, ახლა ღარიბაშვილმა კარგად იცის გუნდში იყო, ხო, მოდით ესე რომ ვთქვათ, იმ მაგიდასთან პოლიცსაბჭოს წევრიც არის, მის და კაბინეტის წევრიც არის და იცის იქ განწყობა ვინ ვისთან როგორ არის და ეხლა მოგეხსენებათ, გუშინ ალბათ ყველაზე მეტად იმედიანად პრემიერ-მინისტრობაზე დასაწყისში ირაკლი ღარიბაშვილი იყო, იმიტომ რომ ის ფიქრობდა და ირაკლი კობახიძე? ისა ირაკლი კობახიძე, ხო და უცბად, იმიტომ რომ იმ პირველ განცხადებაზე, როდესაც კოლექტიურად დადგენ, თქვენ ნახეთ, რომ ღარიბაშვილი არ იმყოფებოდა, მოდით ესე რომ ვთქვათ, კომენტარი არ გააკეთა. ანუ იქ იდგა ის ადამიანების ჯგუფი, რომელიც ფიქრობდა, რომ აი მათ შორის უნდა გადაწყვეტილიყო. ეს როგორც პოლიტბიუროს ძველი სხდომები რო იყო, ანუ დამკრძალავი კომისიის თავმჯდომარე, ვინ იქნებოდა ცეკას მდივანი რომ მოხდებოდა და ვინც იქნებოდა დამკრძალავი კომისიის თავმჯდომარე, შემდეგ ის ხდებოდა გენერალური მდივანი და აი გუშინ აი ესეთ მდგომარეობაში იყო, იმიტომ რომ პრაქტიკულად რასაც უყურებთ, სულთა იმ ბოლშევიკურ კომუნისტური პარტიის პირობებზე არიან აწყობილები და უცბად როგორღაც გამოჩნდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფაქტორი არის ალბათ მაინც იმ ძალოვანების, რომელიც ბიძინა ივანიშვილზე არიან და ვის თვლიან ისინი უფრო დასაყნობად და ეხა რეალურად ღარიბაშვილი ამ თვალსაზრისით ყველაზე ისეთი თან როგორი რაღაცა არც კალაძე შეეკრება არასოდეს. არც კობახიძე. ისინი დაპირისპირებული არიან. იმიტომ რომ მათ თავის დროზე ძალიან დიდი წვლილი ითამაშა კალაძემ ღარიბაშვილის მოსრიალებაში, მოდით ესე რომ ვთქვათ, გახარიამაც და იმანაც, რა ქვია, კალაძემაც და იმიტომ ამ ირაკლი კობახიძეს რატომ არ შეეკრება არასოდეს ირაკლი ღარიბაშვილი? არა, ირაკლი კობახიძე გუშინ ძალიან სიამტკბილურად მიმართავდნენ ერთმანეთს ბატონო ირაკლებით. სიამტკბილურად ჰარმონია იქ და საერთოდ როგორი რაღაცა ამ ჰარმონიის ხარჯზე თქვენ გინახიათ, როდის მე არა ჰარმონია ეთქვა ქართულ ოცნებას და ამ არა ჰარმონიაში, ამ ჰარმონიაში იშლება და იშლება. ვინც კი რამე სასიკეთო თქვა, ანუ განსხვავებული აზრი თქვა, ყველა გარეთ არის და ხა ჰარმონია და ის მე ვიცი ხა თუ ერთი და იგი ეს ლაპარაკობენ, ეხლა რა ვიცი, სიმღერაც კი მრავალხმიანი გვაქვს ქართველებს და ეხლა როგორ გუნდათ, რომ პოლიტიკა ერთხმიანი კონდეთ, ჩემთვის წარმოუდგენელია რა. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ღარიბაშვილი იმიტომ არის შერჩეული. ქართულ ოცნებას ქართულ სიმღერას ნამდვილად ვერ შევადრიდი. არ გვინდა გავაფუჭოთ. ვერც ეძრება, იმიტომ რომ ეს ერთხმაშია და ის მრავალხმიანია, უბრალოდ მაქედან ვიძახი. აქედან გამომდინარე. იმიტომ რომ ვერ ხვდებიან ოპოზიცია მათ არ უნდათ, მათ უნდათ აი დღეს იყო ძალიან ნიშანდობლივი ის დარქმეული ოპოზიცია. ის კი არ არისო, მთავარი ოპოზიციონერი ხარ, წინააღმდეგი რო იყო. მომხრეც უნდა იყო თუ ბიჭო თუ მოგწონს ოპოზიციონერი რატო ხარ? მას შედი იმ პარტიაში და აღარ იქნები ოპოზიცია. ანუ ადამიანები ოპოზიციის დანიშნულებასაც ვერ ხვდებიან. ამათ ოპოზიციონერობა გონიათ რომ იმ სიაში რადგან ვერ ჩაეტიან და სხვა სიაში ჩაეწერენ, ეს არის ოპოზიციონერი. ანუ მენტალურად სოფხედველურად განსხვავება, ესე იგი მათ არ აქვთ. როდესაც ესეთ რაღაცას აცხადებს დეპუტატი, ოპოზიციონერი, პარლამენტში მყოფი და ახალი პარტიის შემქმნელი, ანუ ევროპელი სოციალისტი რო ხარ შენ და როცა ისმენ ის ევროპარლამენტარები რა განცხადებებს აკეთებენ და შენ იმათ თუ არ ეთანხმები და ეთანხმები ქართულ ოცნებას, მაშინ რა ტიპის ოპოზიციონერი ხარ? ხო, აი ეს არის ზუსტად კიდე ერთი მანიშნებელი, რომ ისეთი ადამიანები შეკრიბეს იმ პარლამენტში, რომ აბსოლუტურად ყველა და დარქმეული ოპოზიცია, როგორც არის თქვა თურქეთში. კი, ალეკო ელისაშვილს გუშინ თუ გუშინ წინ ის თქვა, რომ რადიკალური ოპოზიცია. არა, ნუ ახლა ეს ტექსტები უკვე ეთქობა ისეთი აირიენ საერთოდ და არა რაღაც გაუგებარი განცხადებებია, იმიტომ რომ რეალურად
რეალურად ეხლა ჩვენ ხედავთ რომ საერთოდ იმ რატო იყო 88 და რატო არ იყო 94 ესეც კი გასაკვირია ხო პრაქტიკულად ეხლა იქ ჯდომა მაგ მომენტში და თუნდაც აზრის განსხვავება და არა ვთქვათ იქ დგომა სადაც ხიფათი იყო დაჭერის ხო ეს პირდაპირ ნიშნავდა როდესაც შენ ვიღაცას უправებს აქციას ანუ მაგ დღეს მაინც გაეკეთებიათ ბოიკოტი პრაქტიკულად მაგათმა მონაწილეობა მიიღეს ნიკა მელიასთვის აი სამარცხვინო ადრე 92-მა თუ რაღაცამ ხო გამოიტანა და იქ არათუ ოპოზიცია იქ 88 არა 88 წინა იმაზე 92 იყო გახსოვთ თქვენ ერთ პუნქტმა არ უმუშავა და მე დაამატა ხო და ესეთიც იყო რაღაც ხო იმიტომ რომ რაღაც ეჭვის თვალით შეხედეს და ამიტომ გაუხსენეს უცბად და მოუწია დამატება და ეხ მაშინ გარკვეულწილად ღირსეულმა ადამიანებმა ქართული ოცნებისა წინააღმდეგ მიცა გახსოვთ თქვენ და მე ზოგს პარლამენტის დატოვებაც მოუწია ზოგს ხო ახსნა განმარტებები და თემა რა არის დღეს ამ პარლამენტში განსხვავებული აზრიც კი არ იყო. ანუ აბსოლუტურად 88-მ ერთნაირად მიცა და ოპოზიციონერებმაც ჩვენ ნახეთ რომ პრაქტიკულად ეხლა როდესაც მთელი ოპოზიცია უკანონობის დაჭერაზე იყო აქ ლაპარაკი პირდაპირ დგომაზე იქ არ მოვიდნენ და არ დაუდგენ. ნუ ამით თავის თავს თვითონ პრინციპში ლუსტრაცია გაუკეთეს. კი ბატონო დავით, მაშინ როცა ვსაუბრობთ ქართულ ოცნებაზე, ღარიბაშვილის შემოbrunებაზე, ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, კი არა და მთლად სათავეში და პარალელურად უყურებთ კადრებს აქციისას, სადაც სამოქალაქო აქტივისტები იყვნენ ჩვენი სტუმრები და მათ თქვეს რომ უამრავი პოლიციელი იყო, ასეთი პოლიციელები ხშირად არ მოყავთ ხოლმე ასეთი ტიპის აქციებზე, ისინი აგინებდნენ, ირაკლი ფავლენიშვილმა თქვა აქციის მონაწილეებს. ეს რა ხსნას პოულობთ თქვენ ასეთ მობილიზაციაზე, ანუ ძალის დემონსტრირებას ცდილობს ქართული ოცნება, აჩვენებს რომ აი ჩვენ ვარსებობთ თუ უბრალოდ რუსთაველზე მათთვის კარვის დადგმა ბევრჯერ ვიკითხავ დღეს ეს კითხვა, მაგრამ თქვენ ეხლა წარმოიდგინეთ როგორი რამე არის თვითონ ხელისუფლებისთვის ამხელა მობილიზაცია გააკეთეს შეტევაზე, შტურმზე და უცბად ეს ყველაფერი ჩაიფუშა და ეს ადამიანები ხვდებიან ოფიცრები წარმოიდგინეთ რომ მათ უკანონო დავალებებს აძლევენ. ეხლა ეს ხალხი ვერ გამოდის, პოლიტიკოსები არ არიან, პოლიციელები და გარკვეულწილად შიგნით დუღილი რო არის, სადღაც ორქთლი უნდა გამოაშვებიო ამ ადამიანს ამდენი დღე რო კაზარმულ მდგომარეობაზე ამყოფი და არ ბენიებ ხანისა მოშვებას რო არ აძლევ, სადღაც რაღაცა მომენტი უნდა მე უფრო მგონია რომ ამ თვალსაზრისით კერა გაუჩინეს ამათმა ხელოვნურად, იმიტომ რომ პოლიციელები რო იყვნენ საქმეში ჩაერევენ, იმიტომ რომ ხო იცით ეს აგრესია რო გროვდება, მე ვიღაცაზე უნდა გადაწყდეს და აი სამწუხაროდ ჩვენ მე ვფიქრობ რომ მაგისი მოწმები ვართ, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ორი დღე ამორიგებებდნენ კახეთის გზატკეცილზე, იქ იყო როგორი მობილიზაცია უპრეცედენტო თქვენ გახსოვთ და რეალურად ეხლა ეს ხალხი გამოვუათ მგელის ვარიანტი, მე მოკრიბე გაუშვი რაღაცა სადღაც უნდა იმას აქნან, ხო, ამიტომ. კი ბატონო, აი დევიდ კრამერმა ჩვენთან ინტერვიუში, ნათია გოგსაძესთან ინტერვიუში თქვა რომ საქართველოში ფეთქებად საშიში სიტუაცია არის და ახლა როცა საუბრობთ რომ აი ეს ორთქლი უნდა გამოუშვან სადღაც დაგროვილი აგრესიისა პოლიციელებმა და მათ შორის ხელისუფლებამ თავის ძალის დემონსტრირება უნდა მოახდინოს, ხომ არ იქნება ეს ფეთქებად საშიშობა უკვე რაღაც შემაჯამებელი აქტი ხომ არ იქნება ნაციონალური მოძრაობის ოფისში მისვლა ნიკა მელიას ასაყვანად, სადაც მთელი ოპოზიცია. ზუსტად შეეცდებიან რომ აი ესე გადაიტანონ ლოკალური წვრილი კერები გააჩინონ, რომ არა სახი არის შეისხნენ. მოდი პირდაპირ ვთქვათ რა ღარიბაშვილისთვის იქნება კატასტროფის ტოლფასი პირველივე მისი ოპერაცია პრემიერ-მინისტრობის მელიას დაჭერა. მაგრამ მას ხომ ჭირდება ერთგვარი თავის ჩვენება, გამარჯვების დემონსტრირება? მას ძალიან ბევრი რამე აქვს, რაც უნდა პროგრამულად წარმოაქვს. ქვეყანა უჭირს და გაძვალტყავებულია, ფული მოპარულია, თუ რამის გამკეთებელია, იმას მიხედოს ჯერ შიგნით. ჩვენ ვნახოთ ჯერ რა მინისტრებს წარმოადგენს, მოდით პირდაპირ და მაგითი განისაზღვრება, თუ მან ეკონომიკური გუნდი არ შეცვალა, თუ მან არავინ არ შეცვალა, გამოვიდა და გააგზელა ის რიტორიკა. ანუ გამოდის რომ აქ მთელი პრობლემა ყოფილა უბრალოდ პირდაპირ ვინ იქნება დამჭერი. ანუ გახარიას ეყო ტვინი და რო იტყვიან პოლიტიკური ალღორო არ მოაწერა ხელი და რა ვიცი ახლა მე მგონი პირველად არ ხდება ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრი რომ ამას დახარბდეს და მისი პირველი პრემიერ-მინისტრობიდან მეორე პრემიერ-მინისტრის რომ მოთფენა მხოლოდ იმიტომ იყოს რომ ჯალათის სახელი დაიწეროს. კი ბატონო და რო თქვენ როცა საუბრობთ იმაზე რომ რასიზმს ქართული ოცნება დამოკიდებულია იმაზე როგორი მინისტრთა კაბინეტი ეყოლებათ, უკვე არსებობს ხმები ვინ შეიძლება იყოს თავდაცვის მინისტრი, მათ შორის მამუკა მდინარაძის გვარი გაჟღერდა და საუბარი არის იმაზე რომ ნათია თურნავა აღარ იქნება ეკონომიკის მინისტრი, ამიტომ ვნახოთ როგორ
შესწრიან ისინი. თავარია მამუკამდინარაძე ეკონომიკის მინისტრი არის. კი ბატონო დათა დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს რომ იყო ჩვენთან ერთად. უსმენდით ჩვენ სტუმრებს, უყურებდით აქციას რუსთაველის გამზირიდან უწყინა აქციაზე. არ ვიცი ასობით პოლიციელი მივიდა დააკავეს რამდენიმე სამოქალაქო აქტივისტი. დეტალებს უკვე 6 საათიან მთავარში შეიტყობთ. რის შემდეგაც კლავაც დღის სტუმარი დაგიბრუნდებათ პირდაპირ ეთერში. დროებით.